გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეს რაგბის მოყვარულებისთვის. კარგი სარაგბო უქმეების შემდეგ ჩვენ დავბრუნდით და მორიგ ეპიზოდს ჩავწერთ. ბევრ ამაზე გვაქვს ალაპარაკო, რადგან საქართველოს დიდმა ნაკრებმა, ეროვნულმა ნაკრებმა მოუგო იაპონიას. 20 წლამდელება დაამარცხეს ფიჯი და კიდევ ერთხელ მოიპოვეს შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატზე ადგილი და ასევე შვიდქალამ დაიმსახურა ელიტაში ასვლა. ხო, კი, კარგი შემოთქვირა. გამოვიდა რეალური იმედი, რა თქმა უნდა, ქონდა, რომ ჩვენი ახალგაზრდული მოიგებდა და ასე გოგოებიც ამოვიდოდნენ. იაპონიას რაც შეეხება, ქონდა პატარა იმედი, თქვის კიდევაც ჩვენ რეპორტაჟში, რომ გვაქვს რაღაც იმედი, მაგრამ ახ მაინც ფავორიტი, რა თქმა უნდა, იაპონია იყო და თავისთავად. მაგრამ იმედი ჩვენ ყოველთვის გვაქვს ჩვენი ნაკრების და მოვიგეთ. კი, პირდაპირ შევა თქვა, რომ მოულოდნელად მაინც. ხო, მოულოდნელი მოგება ახლა TR1-ის გუნდთან, იაპონიასთან გასვლაზე თამაში. კი, გასვლაზე. მეთუმეტეს, როდესაც ხა ფიჯისთან ისეთ კარგი თამაში არ გამოგვივიდა, პატარა სკანდალებია და ასე ვთქვა, გუნდის დიდი ნაწილი თამაშებელი იყო, მაინც ეს ფიჯი იყო მათთვის პირველი თამაში, აი მის შავლომში თამაშობს მამო თამაშებზე მოგსაუბარი და ამ ყველაფერს რო გაითვალისწინებ, იაპონიაში გასვლაზე მოგება ნამდვილად გასაკვირი არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ამის იმედი ყოველთვის გვაქვს ჩვენ. ხო, იმიტომ რომ მაინც ჩვენ უფრო გვიჭირს ისეთ გუნდებთან, თან ფიზიკურად ძლიერები ვარიან რა, ხო ხტები, ანუ და ეს იაპონია მაინც რაღაცა, კი, ბევრი შერეული ახლა ნახევარი გუნდი არა იაპონელი, მაგრამ ხო, ეგენი არიან ფიზიკურად ძლიერები. მაინც ახლა ესე ვიტყოდი, იაპონია არის რაღაცა TR1 ნახევარი უფრო რაღაც, ანუ რა თქმა უნდა, ის გუნდი არ არის 2019 წელს იყო, მაგრამ მაინც კარგი გუნდია ძალიან, იმიტომ რომ თუნდაც როგავისვნოთ ახლა ბოლო მსოფლიო თასი, იქ თავისუფლად შედოთ, მათ არ გიტია დაემარცხებინათ, თანაბარი თამაში იყო აბსოლუტურად. კარგი რაც თამაშობენ, ანუ ის არცა მაგათი ხელწერა. კარგი შემოგდგება აბსტავარია ჩვენ თამაშისთვის, დაიმატეს ატაფუ მაგათი საუკეთესო მორაგბე ახლა ამ პერიოდში, უდაოდ კარგი წამოგები ძალისმიერი და მე გონა რომ სხვათა შორის რაღაც დიდად ვერ შევამჩნია რა, ხო, ანუ ახლა არც გახსენებოდა რომ იყო მოედანზე და წინა კვირას მოუგეს მაურებს, ძალიან კარგი შემოგდგება თამაში მაურებს. ისინი ძნელა ფორმაში შესრულები იყვნენ, იმიტომ რომ მაგათვის უკვე ეს მეოთხე თამაში იყო, შემოგდგომები დაატრიალეს წინა თამაშებში, ანუ მოკეთ უკვე სრულ ყოფილად მოუზადებულები, ანუ ეს ვთქვათ, მოვიდნენ მეოთხე ტესტამდე სრულად, ესე ვთქვათ, შემოგდგომა შეკრული და მზადრო, რა თქმა უნდა, მოიგოთ ჩვენთვის და ეს ვთქვათ, კარგად დაესრულოთ ყველაფერი, მაგრამ ხო და ნუ ეგ იყო ახლა რაც ამ კონკრეტულ ადამ თამაშამდე ფაქტორები არის გასთვალისწინებელი, მაგრამ ზოგადად რო რაგბი იაპონიაში უფრო განვითარებულია, ბევრად მეტი მორაგბე ყავს, ბევრად მეტი ფინანსები აქვს, ბევრად კარგი შიდა ჩემპიონატი აქვს. საქართველოს შიდა ჩემპიონატში საშუალოდ წელს გაზარდეს დასწრებაო 3-4000 კაცით დაახლოებით, ანუ ყოველწლიურად ზარდია დასწრება, პოპულარობა. ხო და ანუ ყოველ ამ ხრივ იაპონიაში რაგბი იზრდება და შესაბამისად ფავორიტი არის რა, ბოლო პერიოდი ალბათ, ბოლო 10 წელია სადღაც ჩვენთან ფავორიტი არის და ნუ თქვა ხა პირდაპირ, რა თქმა უნდა, ჩვენზე კარგასაც თამაშობენ, უფრო ხარ, უფრო გაცნულები არიან მაღალ დონეზე თამაშით. კი, გამოცდილებაც პრომეტი აქვს. მაღალი დონის ტესტი აქვს. ტესტები რო ნახო, კი, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით 2015-ის მერე, როდესაც ეს სენსაცია მოახდინეს და აფრიკა დაამარცხეს, მაგის მერე მათი ტესტები არ ჩამოვარდება TR1-ის ტესტებს. არა, არა, ჩვენი TR1-ის TR1 უკვე ოფიციალურად. ეხა კი არის TR1, მაგრამ 2015-ის მერე ტესტები იგივე აქვს, რაც აი TR1-ის დონის ნაკრებებს აქვს. და ამთავარია კიდე TR1-ის მასპინძლობის ფუფუნება აქვს ხშირად. ძალიან ხშირად. მაგ ძალიან დიდი სხვაობა TR1-თან ტესტს რო იღებ, ჩვენც მივიღეთ უკვე ბერჯო ვითამაში TR1-თან, მაგრამ 95% არის გასვლაზე. ჩვენ TR1-თან ტესტი. ორჯერ იყო შოტლანდია გასახურებელზე, თუ ერთხელ იყო. ერთხელ იყო. შოტლანდია ერთხელ იყო, ერთხელ იტალია. გასახურებელზე ერთხელ იტალია და მორჩა. ანუ მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს და იაპონიაში სტაბილურად ძალიან ხშირად ჩადიან, რა ვიცი, ზელანდიის ნაკრებიდან დაწყებული. აბილურად კი არა და მგონი უმეტესად იქ ჩადიან, უფრო ვიდრე აქ, იმიტომ რომ იქ აშკარად ფული წერება შესაბამისი და აინტერესებენ ჩავსო ქვეყნებს. ხო, ეგ არის, ანუ სხვა შეერს ეგ ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ TR1-ის გუნდების რატომღაც ურჩევნიათ იქ ჩასვლა, ალბათ პირველ რიგში ეს ფინანსური მიზეზი იქნება, ხო. კი, დიდი ბაზარია, მოკეთ, ანუ იაპონია არის ნაღდი TR1-ი ამ ხრივში, ანუ საქართველოს ნაკრები ხა რო შევიდეს, რა ვიცი, სოფლიოს ნახევარფინალში რო გავიდეს. ხო. თუნდაც ახლა რო გასულიყო ნახევარფინალში სოფლიოსი, ჩემთვის საქართველოს ნაკრები TR1 მაინც არ იქნება. TR1 არ არის მარტო შემოედანზე საკეთებ. ხო, შეიძლება ნაკრებზე თქვა რომ TR1. არა, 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 TR1-ობა არის ქვეყამ თლიან და ფიჯი. ფიჯი რაც თან სოფლიოს ჩემეთ მოიგოს TR1 ვერ იქნება, იმიტომ რომ კავშირს მიეკუთვნება და არა იმას რა, მარტო ნაკრებს. ქვეყანა ჩვენ იქ უნდა იყოს ინდუსტრია, უნდა იყოს სპორტი. მაშინ ხარ TR1. ანუ როგორ თქვა, ანუ სხვათა შორის აი ის რო იყო ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში. ხო.
ძალიან საინტერესო გადაცემას, ორი უბრალოდ გადაცემას კი არა, Facebook-ზე ვიდეოს გადავაწყდი, ესე იგი ესპანელი ანალიტიკოსები თამაშის წინ აფასებდნენ საქართველოს ნაკრებს, რა? და მან თქვეს ძალიან საინტერესო სტრიმი გავიგონა, რაც რაღაც ხშირად მიფიქრია და აი ზუსტად მოვიხსენე, მაინც ახლა ესპანეთი ამ დონეზეა, ხო, ფეხბურთ ესპანეთში და ის რა თქმა უნდა ანალიტიკაც უმაღლესი დონის არის, ხო? ანუ იქ ძალიან მაღალი დონეა და ცოდნა. და იქ ერთ-ერთმა სპეციალისტმა ის იქ აფასებდა საქართველოს ნაკრებს, აი ზუსტად ასეთი რაღაც თქვა და ეს ცვლდება რაღაცეც ჩვენზე რაც უნდა ცვათი ეროვნის ქვეყნებს. საქართველოს არის ქვეყანა, ანუ ნახევრად სამოყვარულო საფეხბურთო ნაკრები, რომლებიც თამაშობენ დროშისთვის. აი ეს არის პრინციპული სხვაობა. საქართველოს ნაკრები, ჩვენი ბიჭები, ფაქტიურად, კი ბატონო, რა თქმა უნდა, ხელბასაც იღებენ, ფულსაც იღებენ ნაკრებში, მაგრამ საერთო იდეა მაინც არის ეს, ჩვენთან ჩვენი მორაგბები თამაშობენ დროშისთვის. ამიტომ როცა თამაშობენ ჩვენ დროშისთვის, ხარ მაინც ტიერორი. როცა ამას ემატება თამაშო ფულისთვის, აი იქ არ უკვე ნაღდი დონე და მანდ ჩანს ვინ ვინ არის. ხო და აი ეს როცა მოვა საქართველოსში, მაშინ ვიტყვიო ტიერთი ვარ. და იაპონია TR1-ია. იაპონია TR1-ია, იმედია მოვა, მაგრამ ხო, მაგას ქვეყნის განვითარება შეიძლება და ეს შორეული პერსპექტივაა და იმედია ეგ მოვა და არა მარტო ყველა სპორტი უფრო მეტად განვითარებული იქნება და კაი, სხვა პოდკასტში ვისაუბროთ მაგაზე. ეხა გადავიდეთ იაპონია საქართველოს თამაშზე კონკრეტულად, სადაც ვაჯობეთ ძალიან დაძაბულ ბრძოლაში 23-25 დავამარცხეთ ორი ქულით და მიუხედავად იმისა, რომ მეთქო წითელი ბარათი აიღო თამაშის მე-20 წუთზე დაახლოებით, მაინც ეს სანერვიულო თამაში გამოვიდა და რაღაცა კარგი მხარეებიც იყო და ზუდ მხარეებიც იყო და რაც თავარია ის არის რომ გავიმარჯვეთ და ამას მივახციეთ. კი, კარგი მხარე რო ვთქვა ის არის იაპონია დაიწყო ძალიან მაგრად. აი ისე დაიწყო თამაში, მეთქიო აი მე რა ხდება. პირველი შეტევა ხო? აი ხო ისე რაღაცა. სხვა ტემპი იყო, ანუ ეგ ტემპი საერთოდ არ ნახი უარაკავს. საქართველოს ნაკრებზე მითუმეტეს, ანუ ნუ ის იაპონია ხო ისე რაც ისტრაფეა ხო მაგათი თავი მაგცები, აი რაღაც დაიწყეს, მაგრამ უნდა თქვა რომ აი პირველი შეტევის მერე უკვე თუნდაც გაგდებამდეც უკვე ჩვენ დავიბრუნდით. უკვე ჩაიკარნენ, ანუ უკვე ვეღარ მოდიოდნენ ესე. და კარგი არის ის, რომ ესე ვიტყვი განსაკუთრებით ხო პირველ ტაიმს. კარგი არის ის, რომ როცა შენ თამაშობ ამ დონეზე და მაინც აი რატო კარგი როცა ასე თქუმზე თამაშები ხშირად და თუნდაც წააგო. რატო ჯობია? როცა შენ იმას უყურებ, შენც გიჩდება სრულიად რაც გაგებთ აყვე. და ჩვენც ვცადეთ ეს და რამდენჯერმე გამოგვივიდა 2-3 შეტევა. ბატონო, გეთანხმები, მეც იგივე შეტევა შეიძლება რომ ვახ, მეთქი ეს სად მოხდით? რა იმედები მქონდა და მეთქი ისო გადაგვივლიან ეხა რა, მაგრამ და თან პირველ შეტევა მართლა ეგეთ იყო, რომ ყველა კონტაქტი უპირატესი ქონდა და ძლივს რო შებოჭე და კიდე უფრო მაგარი მოდის და კიდე უფრო მაგარი და ბрахთა დაგიდეს რა. ანუ ეგრევე ეთყობოდა რომ მაგ შეტევაში ლელო იყო და ამის შემდეგ უკვე ჩვენ ეგეც კარგია რომ ესეთი აი ცივი შხაპივით გადაგვესხა ეს ლოთავზე და გამოფხიზლდით აშკარად და მე უკვე ქონდათ რა 5-ფაზიანი 8-ფაზიანი შეტევები რომელიც კარგად დავიცავით უკვე და შეტევაშიც გადავედით და უკვე დაიწყეთ თამაში. ასე ვთქვათ არ დავიბენით და პირიქით ანუ ძალების მოსაკრებად გამოვიყენეთ და ვითამაშეთ ის რაგბი რაც ქონდა დაგეგმილი და ჩვენი შანსი როგორც კი მოგვეცა ეგრევე დავიწყეთ და გამოვიყენეთ. ხო ჯარიმები გავიტანეთ და კი შეტევი გავაკეთეთ, მე რა თქმა უნდა გავგვიმართლა, გავგვიწიოთ რომ იაპონელმა მორაგვემ მიიღო წითელი ბარათი აბსოლუტურად არასაჭირო სიტუაციაში. რაღაც დაცვითი ის იყო რაკი რაღაცა გადაღაზე შევიდა კისერი კი გამოტეხა გარგაძის რაუნდურდა. კისერი და უფრო ფეხი. ხო, სახლიფათო მოძრავა ეს მართლა უეჭველი წითელი იყო, ანუ ეხა. აი ამას ყველანაირად ვემხრობი რომ ესეთ გამიზულ ბინძურ თამაშზე საერთოდ არასაჭირო მომენტში აუცილებლად წითელი ბარათი მანაც უნდა განიღილებოდეს. პრობლემაა შემთხვევით ხო და ამაში ავყევით და პირველ ტაიმში შემიძლია ვთქვა რომ პირველ ტაიმში თუნდაც მეორე ნახევარი ლელოები დავდეთ უკვე ორი ლელო და თუნდაც ბოლო 10 წუთიც რო ლელო არ დაგვიდია ხო პირველ ტაიმში ჩვენ აღ დიდი აფერ გავუკეთებია მაგრამ იაპონიას ცუებს ვერ აკეთებდა ხო ანუ რა იყო იცი რა აი რაღაცა გამონაკლისი პირველი 3-4 წუთის მერე დაცვაშიც არ გადვიდექით, კონტაქტები კარგი გქონდა, შეტევაშიც შევქმენით ჩვენი შანსები თუნდაც წითელ ბარათამდე. აი თაფლაძეს მომენტი რო იყო რო ბურჯი რო ედგა და თითქოს რომ და შეეტეხა, მაგრამ პასი რო გამოშეკვესემ რო გაჭრა და ეგ შეტევა წავიღეთ რა. 15 კაცი იყვნენ მან და ანუ ჩვენი შანსები რაღაცა ჩვენი თამაში უკვე დაწყებული გქონდა და უკვე ნელ-ნელა ვცდილობდით ქულების აღებას. ხო და აი მერე წითელმა რა თქმა უნდა ჩვენ წისქულზე წყალი დაასხადა, მერე უკვე კარგი ნიშნები ნახე რომელიც მართლა მომეწონა ეს მოლი პირველ რიგში აუტიდან არგი ლით დავდეთ ლელო რაც კარგი ბიძგი იყო ნამდვილად ჩქარი და მართალი ეხა მორკენალი აკლდა და ეგ ასათვალისწინებელია იაპონიას მაგრამ კარგი ნუ ეხა რა გიქრა ტიერთის გუნდა კი არა მოლით ლელოს უკვე იმასთან წვალობდით რა პორტუგალიასთან ხო ამიტომ მაგუმეც ხო შე ხო ძალისმიერ იმაზე როგორც თუ გახსოვს ახალგაზრდულში მიხაროდა ეს ტექნარი ლელოები პირიქითა ეროვნაკაში ის გამიხარდა რომ მოლითავდეთ და ჯავახია რომ ბოლოს გადათელა მაგაზე საერთოდ მაგარი გამიხარდა იმიტომ რომ როგორც იქნა რამდენ წლიან პაუზის შემდეგ ვიღაცამ 15
ჩემპიონში გათელა რა, უბრალოდ გადაუარა რა. კი, მე ძალიან გამეხარდა ეგ. ანუ პირიქითა, ხო ხტები, ანუ იმიტომ რომ დინაკლებში უკვე რაღაც ხაზი დადებლებულებს ნებას მივეჩვიეთ, ხო? კაი ლელოებს და რაღაცა და გადავეჩვიეთ ამ ძალის მიერ, აი ორი ლელო დავდეთ ძალის მიერ. ხო და კაი ლელოზე გამახსენდა ის შეტევა, სადაც ალანიამ დადო ლელო, ეგეც ძალიან კარგი შეტევა გამოვიდა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ქოქრილი ძახდა, რომ ერთ-ერთი რაც გვაკლე არის მოთმინება. ხო და აქ მე-11 ფაზა იყო მგონი, სადაც ალანიამ დადო ლელო და იყო რომ კარგი პასები თან ანუ რაღაც ჩქარი ტემპი და იმით კი არ უტევთ დიდად, რაც ჩვენი გუნდისთვის კომფორტულია იმ ტემპით უტევთ. ქნით მომენტებს მორკინალები ურტყავენ, ხაზის ჩართული იყო ამ ყველაფერში, იმიტომ რომ თავარი ბურთი ხო ესომ გაჭრა. ჩვენ რა 11 ფაზა ის შეუტევთ, რომ ტექნიკური წუნი არ ქონდეს, წარმოუდგენელია და იყო ეგ ტექნიკური წუნები პასის დროს, მაგალითად თაფლაძემ ძალიან უხეში პასი. ის როგორ დაიჭია დაბუცაცა? რა საიდანაა წამოიღო ის ბურთი? დაიჭია და უკა შეტეხან. იყო მომენტები, რომ თითქოს ეშეტევა არ უნდა გაგრძელებულიყო. ერთ მომენტი ის ხო რა ნინია შომა რა მოგდა ყოს რომ დაიჭირა და უკნა შეუტრიალ და შევან. აი თითქოს ვერ უნდა წასულიყო, მაგრამ წავიდა ეს 11 ფაზა და ძალიან კარგად დავაბოლოვე საბოლოო ჯამში, ისიც კაი მომენტი იყო. გორგაძე მაგათი თამაშა. ესომ ხო, ანუ ზურგსუ კაროპას გაუკეთა ნინიაშულს და აქ ნინიაშულმა კარგად ითამაშა და ეტაკა. ანუ აი ჩდება რა რომ მუთვენება და გუნდი არის რაღაცაზე ესე ვთქვა დაგეშილი, დაგეგმილი და უტევენ და მე მართლა გორგაძემ რაც გააკეთა, ეს უბრალოდ არის უმაღლესი კლასი, უმაღლესი დონე, იმიტომ რომ ჯერ ხომ მივხვდა რომ ბურთი უნდა გამოეტანა და მე რა კარგად აიყვანა ეს კაცი აუზა დაქნევა რაც გააკეთა და ნუ ალანია მე შეასრულა უბრალოდ იგზნო ეს მომენტი და სიჩქარე აქვს სხვათა შორის ძალიან ალანიას და ძალიან კარგად შევიდა და ესეთი ლელოები იმედია უფრო მრავლად გვექნება, იმიტომ რომ ფანტასტიკური შეტევა იყო. აქ ის რო ერთი კაცი ნაკლებები იყვნენ საერთოდ არ ასე ვთქვათ. არა არა ანუ რაღაც გადავაწყვიოს კომენტარებს და რაღაც ზედმეტი თავისთან ჯვეხა. მოხდა. მათი ბრალი შეცნობა რომ 14 დაშნენ. ნუ ხა ჩვენ შევა გვექნა, ჩვენ შევა დაგვეშებიათ 14 დაშნენ ხავთ. ესა შენი პრობლემა, მისი პრობლემა. ხო და რაღში რა არის თან? ხა რა გვექნა? ბოდიში 14 და ჩვენც კაცი მოგვიყოლოთ თუ რა ბოდიში მოვიხადოთ მაგის გამო. და ბოლოს 13 დაშნენ. ისიც იმიტომ დაშნენ რომ ჩვენ რაღაცა იქ ნომინაცია გავაკეთეთ, ხო კიდე მოულში. ასე რომ ესა რაგბის მომენტი ჩვევებოთ, ჩავარდა მომენტი ისარგებლე. კი, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მაგრამ არის და არავინ მოთხუდეს რომ ეს შედეგი ესე კიდე გადაემება ესე. კი, ჩვენ ხშირად მომრავლდება ტესტები ამ სულ ამ ფაქტორად ვეთამაშებით უკვე სულტი ერთი და ძლიერ ტიეროლის გუნდებს. კი, მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ მეტესვას წავაგებთ. მაგრამ კარგია რომ თუნდაც იმის ძალა გვაქვს რომ შეგვიძლია ამის მოგება. კი, იმიტომ რომ იაპონიაში სხვა კონტინენტზე მოგება ეს არის ურთულესი. გასაკუთრებით სხვა კონტინენტზე. მითუმეტეს ისტორიული შედეგია მოკეთ ძალიან მაგა შედეგია. ერთს რას დავამატებით, ცირო რაგბიში, რა თქმა უნდა ეს წითელი ბარათი მოქმედებს და ასუსტებს გუნდს, მაგრამ ეს ერთი კაცით ნაკლობა მთლად ისეთი დარტყმა არა. ხო, ანუ და აი გავიხსენებ ის რო იყო რასინგის ფინალი რო იყო ტულონთან, თავიდანვე რო გააგდეს და კი და მოუგო 14 კაციანმა რასინგმა თავიდანვე როგორც კი გაუგდეს მოთამაშე რა და ასუსტებს გუნდს, მაგრამ ესე არის რო შლის. აი 13 კაცი რო არის, ეგ უკვე ძალიან პრობლემატურია. კეი, მაგრამ 14 კაცით გუნდს შეუძლია თამაშა, ითამაშა კიდე საგ იაპონიამ, ხო? აი გადავიდეთ მართლა სადაც ითამაშა იაპონიამ, ანუ ასე ვთქვა, კარგი პირველი ტაიმის შემდეგ ჩვენი მხრიდან ბევრი კარგი მომენტი, ეს კარგი მოლი, კარგი შეტევა, კარგი დაცვა, ალანიას თამაშს გამოუყოფა, რა თქმა უნდა, ეს ფეხით რო კარგად მართა და გეზა გუნდი და მეორე ტაიმი იყო სრული კატასტროფა განსაკუთრებით. აი ზუსტად ის მონაკვეთი 25-ში, ხო? ზუსტად ის მონაკვეთი 1-1-ში, 1-1-ში და ფიჯისთანაც იგივე იყო რა, ეხა ეს მე დავითვალე სხვა შორეს და დაახლოებით 10-12 შეცდომა, უხეშ შეცდომა და ჯარიმა იყო 65 წუთამდე. ეს ახლა, როდესაც ამდე შეცდომა და ჯარიმას უშვებ, ხო, იქ ალანიას ბურთი დაუვარდა აუტიდან, ივანიშვილმა ორი ჯარიმა იყიდა, ერთი შუბური ბოჭისთვის, მე კიდე გუნდური შუბური ბოჭვა მოგცეს და ერთი რაღაცა ვასკამ ძალიან უცნაური პასი გაუშვა, უბრალოდ არავერნა გამოეხმაო რა ამ პასს რა. ეხლა ესეთ მომენტებს როცა უშვებ შეცდომებს და 10 შეცდომა როცა გაქვს 20-ში, ხო, იაპონია წამოვა შენ მოედანზე განმოდის და მიუ ეს ჩანსი შეტევის და ლელოში გარდა ისა ხა ეს 65 წუთზე დაახლოებით. ხო, ერთი რაც იყო აი მაგ მონაკვეთში ერთ-ერთი დადებითი რაც იყო, ეგრევე აღნიშნეთ რა რო უყურებდით, სადაც დავგვიდეს ლელო იმ შეტევაში რაღაც არანორმალურ დაცვით ამას. მაგარი, მეც ეგონა მეთქვა, კი. ერთი 4 ლელო ისე გამოვიღეთ, აი როგორ გითხრა, იცი, უბრალოდ იმას სასწაულ მოთვინება გაჩვენეს, თორე იქ ახლა უნდა გაყდე რა. და უპირატესობა ქონდა და დაუბრუნდათ ბურთები რა. ხო, ანუ იქ ჩვენ ისეთი ლელოები გამოვიღეთ, არ ვიცი, აი. კი, მაგარი და მაგიტო, ანუ ეს შემინე შევდა რა ვიცი ხა როგორც ვითაც თავიზოზე რუსეთთან 98 წელს და აი რაღაც მქონია ეგეთი დიდგორები, ხო? როცა მაგერ გვითამაშია დაცვაში, აი რაღაცა თავი გაწიეს, მაგრამ ნუ დაგვიდეს, მაგრამ იმ მომენტში თუნდაც ხო გავუშვდებ, მაგრამ ძალიან ბევრს ნიშნავს შენ როგორ იცავ თავს, ანუ გაწყობა. აი ზუსტად ეგ არის, მაგან გამოგვაქვს და გვეცა თავი, იქ მე ბოლში დომინაცია აღარ გვექნებოდა. ჩვენ იქ მარტივად გავგვეშვა. ჩვენ მაგ დაცვამდა იმან, რომ მან გავიდა იაპონია წინ, მაგრამ ესე დავდექით და ვითამაშით, მაგან გამოგვაქვს ზლა, თორე დაკარგულები იყავით. მეტოქეს სხვათა შორის მეტოქეს ძანცვათ მოქმედებს ეგეთი დაცვა. მეტ
სტოქესაც მაგრად უთხამს. აფრიკა, მაგის მაგალითი, მაგით რამდენჯერ მოგია თამაში მაგარი დაცვით. იმით რომ მეტოქეს ხალხიათი დაუკარგა. ხო, აი 20 წამდელთან მე კაი შედარება იქნება მან, მაგრამ ხო და რა იყო, როდესაც აი უკვე დაგვიდო იაპონიამ ლელო, მე დავბრუნდით. მე იყო სხვა შეერის ძალიან ცუდი მომენტი, როდესაც თელ თამაში კარგად ურტყავდა, ბატკავა განახლებს. და ერთი ეგ ზუსტად მაგ მომენტში იყო რომ გადააგდო და აი ესე რომ გადაება შეცდომებს 20 წუთში რომ 12 შეცდომას დაუშვებდა, აქედან ალბათ 8 მაინც იყო წნეხის გარეშე, ხო? ანუ როდესაც გიტევენ და ჯარიმდები, როგორც ბოლო მომენტში ჯარიმდებოდით ლელომ და ეგ სხვა არის. მაგრამ როდესაც აი ტყილა გივარდება ბურთი, ასე კაცი არის ხოს ბურთს, ხო, ასე აუტიდან ჩამოგდებული გივარდება, უაზრო ჯარიმას იკიდებ წნეხი, სადაც არ არის იქ, ეგ უკვე პრობლემატურია რა. და ამაზე არ ვიცი, რაღაცნაირად ეს ფიჯისტანაც იყო, აკაც იყო და უკვე რაღაც ტრენდს გავს და უნდა გამოვასწოროთ, რომ უფრო ჩართულები გამოვიდეთ მეორე ტაიმში. შეიძლება ეცი ის ბრალიც იყო, რომ აი ვაი და იაპონიას უგებთ და ცოტა რაღაცა. ხო, რაღაცნაირად ვიპოვეთ ძალა, რაღაცნაირად მოკეთ შეკინვაში დავაჯარიმეთ და მე რო შევედით 22-ში, ნუ რაღაც ფიზიკურად დავჩაგეთ, აი მომენტში დომინანტები ვიყავით ბოლო 10 წუთი. კი, ძალიან კარგად ვთამაშეთ. ხო, კარგად ახლა დავაჯარებულია. მან რა იყო ეცი უკვე? მან რა იყო ეცი? მე ხო კვესო აი გო ყუთელი და 14-14-ზე ვთამაშობდით და აი 14-14-ზე მოვიპოვეთ უკვე რაღაცა დომინანცია და ეს პატარ-პატარა მომენტები ჩვენკენ წამო უყანეთ რა და მე იყო ის მომენტი სადაც კიდევ ერთხელ ავაგორეთ კარგი მოვლი ანუ ხო კიდევ ერთხელ ავაგორეთ ისეთი მოვლი რომ აი შედიოდა იქ რაღაცა 9 მეტრი 1 მეტრით მე რო დაჯარემებული ყავოთ საჯარემულეულს კი ექნებოდა ხო მაგრამ ჭკვიანურ რა დაჯარემდა და ყვითელი ბარათით მიიღეს და აი აქ უკვე რაღაცა უკვე ვიგრძენი რომ აი მოგებისკენ მივდიოდით რა და ეგ სხვა შეიძლება ძალიან საინტერესო მომენტი იყო რომ მან თქო იყო ერთი მომენტი მე უპირატესობა გქონდა და 13-ნი არიან რა და თუ 14 იყვნენ მაშინ კვესტოზე რო გავიტანეთ ფურთი და კვესტო დაوارდა ხო და მე უკვე რო აღარ გაქონდა ხო არ გაიტანდნენ არა რასთან ჯერ მან ისეც არა გასთან მე მეორე ახლა როიცი რომ ბოდიში მან ბოდიში კვესოა იქა ბურთი პირდაპირ ვამობ ახლა იგივე მოვიდა ვასკას იმაზე რა ქვია ფიჯისთან სოფლიოზე მისა ბურთი მარტივი არ არის რა ანუ ახლა რეალობა არის ესეთი რაღაც სიტუაციები შეიძლება კვესოს გამოყენება მაგრამ არ შეიძლება რა ასეთ სიტუაციაში არ შეიძლება კვესოზე პასის გატანა უნდა ეძებო სხვა მოთამაშე თუ ახლა სხვა არ არის და გამოსავალი და მაშინ კი ბატონო გაუტან ხო მაგ თემას არ მინდა რა თემა რა იყო რომ ან მე ხახში ადმინახოს ანუ როდესაც ერთით ნაკლები ხარ არა მარა როდესაც ორით ნაკლები ხარ რამდენიმე კაი დარტყვის მე იმ ხელა სივრცე ჩება ხოლმე რომ კლასიან გუნდები ხშირად უტევენ გაშილზე მარა ჩვენ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ რომ ჩეჩქვეთ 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 და შენ ძალიან გაგიხარდა რომ ჯავახიამ დადო რაღაცა ძალისმიერი ლელო მეც გამიხარდა და მანქ მომენტში სხვა ჩვენ სამჯერ მიიღო ჯავახიამ ფურთე ანუ ძალიან აქტიური იყო შეტევაში აქტიური არის ანუ ჯავახი არის საინტერესო ტიპის მოთამაშე ანუ ძალიან ბევრი ხარვეზი აქვს ტექნიკურად ხარვეზია ხო ფიზიკურად ძლიერია მაგრამ ხარვეზე ბევრი აქვს ანუ შეიძლება აი როგორ გითხრა იცი როგორი კატეგორია ძალიან ბევრს ცდილობს ბევრ შეცდომას უშველა ხშირად ისე მარტო ჩვენ დაგარგოს ბურთი არაფრიდან და ამოვაცალო ხელი და მაგრამ მომატებულს აქვს ბოლო წლებს აშკარად იმიტომ რომ პრაქტიკა აქვს იქ და სამაგიოდ შეუძლია რაღაცა გაისროლოს ხო და რო გავიხსენოთ ჩვენ ახლა წინა წლებში ხო ყავდა ჩვენ ახლა კატეგორია მეორე ხაზელების რომელიც ესე იგი არც დაგაქცევდნენ და არც აგაშენებდნენ ანუ მასეთ ლეველს ვერ დადებდნენ ხვდები ხო სამაგიოდ ეს რაღაცა სულოთ ბურსა დაგარგავდნენ და აი ჯავახიამ ეს თქვა თავის მომენტი დაიჭირა კლუბშიც კარგი სეზონი ჰქონდა აქ რომ მოვიდა კოკრილი მოხდა იმ მომენტში რომ გადახალისება ხდებოდა და ჩაჩაინზე ჯაინს ტრავმებიც ჰქონდა ხო ანუ ტრავმები იყო კოტე არ იყო ის არ იყო და მიიღო თავის შანსი იმ მომენტში მოიგო და რა თქმა უნდა ხა ყველა წვლილი მოქნეს ერთი პრინციპით ეტყოთ მოგებულ შემოადგენლობას სამ არ წაგებს არ ცვლის ხო ეხათან მითხოთ ესეთ ლელოს რო დაგიდებს რთულია უკვე ამ ჩათვალეთ ანუ ეხა დიდი განაცხადი გააკეთა ხო და მოკე დადო ამ ბიჭმა და მადლობა იმიტომ რომ ეს ისტორიულია ხო ხო თამაშის მომგები ლელოს დადებას მაინც უნდა რაღაც ჟილკა ერთია რაღაცა თქვა პროსტო დადო და წააგვან მოიგოდიდან გაიშზე და დადო იმ 15 წელს მაგრამ მეორეა ბოლო წუთებზე ორი წუთი ადრე მომგები ლელოს დადება მაინც რაღაცას ნიშნავს ხო თან ანუ მართლა სამჯერ დაარტყა მგონი მაგ შეტევაში და ხა სამჯერ რო კარგად დაარტყა მარ დაგივარდება აი მათ თულ წნეხში და რიცი რა რაც უნდა გააკეთო რომ მან ლელო დადო შესაძლებია მე იყო რომ იაპონიამ დაგვებრუნა ხორდა ბატკავას ბაგათოს პირდაპირ აუჩი დაარტყეს მე შერკინებაში მოვაწექთ რა თქმა უნდა და ჯარიმა ავკიდეთ და აი მე ბოლოში იყო მომენტი როდესაც კიდე ერთ ლელო უნდა დაგვედო ალბათ ხო მაგრამ ანუ ჩვენ ხა ისე ვლაპარაკოთ
რაღაც 10 წუთი რაღაც ის კი არისო. ბო დომინირებს ფიზიკოს, მაგრამ ხარვეზები წარმოუდგენელია. ხო, მოთხინება არ ყოფნის, ჯაიმის უპირატესობას გამოყენება საერთოდ შეგვილია, შეუთვი კატანის მომენტი, ხო? ხარვეზებია სერიოზული. არის ფიქრობთ ახლა ის რომ ეს ყოველთვის გაჭრის, ეს იაპონიელად დავჭაკეთ თორე. რა თქმა უნდა, ის ფაციფუცი და ფაფხური 10-დან 9 შემთხვევაში უშედეგოდ დამთავრდება. ერთთან ეს დარწმუნებული იყავით. მოსამატებელი არა, რა თქმა უნდა, გვიხარია მაინც რომ ოჩახ ვიჭებს რო პირველ რიგში ვიტყოდი მაინც ჩემთვის ნიშანი არის ესა ჩვენი ხეწერა აი მომენტში ჩემთვის ის თავში იყო მოგებული იმ მომენტში როცა იმ პიქტაცოში თავი გაწიეს რა იმიტომ ლელო რო გაუშვით მაშინ ხო იმიტომ რომ აი გეტყვია მარტო ბექა გოლგაძემაც სხვათაშორის 70 70 შევა თქვა პირდაპირ თქვა ინტერვიუში თავში მე რომ აი ხარ არის მაინც კარგი პერიოდი ხო რაღაცა თქმა უნდა ხე ის ბუკა და დავკარგეთ ესე თქვა და ხანუ არ არის პატარა მოვლენა და რა ის რო სხვათა ისე ჩახვიდე იაპონიაში მე სათამაშო და თვითონ არაფერი არ მოხდარა ხო რიქნები მასე და შენ რო მაინც იპოვი ძალას რო შენი საქმე გააკეთო და იმ რა ვიცი იმ საშიენ ნესში და იმაში თავი გაწირო კიდე და მამეტ რა ახლა რო წაგვეგო სიტყვაზე რაღაც 10 ქულა ხო ვინას იტყოდა უკეთეს გუნდა წავაკეთ წამოვიდოდით ხო იტყოდით ვიბძოლეთ რაღაცა შენ ძავთლობე და წავაკეთ მაგრამ არა გაწირეს თავი ხო ხო და ამისთვის მადლობა ბიჭებს ხო მართლა მადლობა თან იყო კარგი მომენტები მართლა ის რომ პირველ რიგში რომ მოვიგეთ სამილელ დავდეთ ხო კი ხო და სამლელოს დადება უნდა იაპონიაში სამილელო კი იაპონიაში სამი ფაზარ კონდა გადამული თან აქედან ორი იყო როდესაც დიდი ბურთის ფლობის შემდეგ დავდეთ ლელო ბერფაზიანი შეტევის შემდეგ და ერთი იყო კარგი მოვლის შემდეგ რაც აი ჩვენთვის სამივე ლელო ისეთი არის რა სანატრელი სიახლე ესეთი დონის გუნდთან რა ხო და მაგის გარდა ბევრი კარგი მომენტი იყო ცუც ვიტყვი ეს ცუც ვიტყვი ეს სულამდეც მედიოდი რა მე ცუც რამქვია მო ცუც ფიჯის და იაპონიის თამაშო გადაობათ მე მგონი არ მახსენდება როცა ფიჯელები და იაპონელები ჩემოვიდნენ ჩვენ 15 მეტრიანში ყველა შეტევა დაასრულეს ლელოთი აი მე მგონი ვერ ხსენებს რომ თავი დავიცავით არ მახსენდება იაპონიამ გონი გავაბრუნეთ მაინც ეს ვიტყოდი დიდ გუნდა მაინც უნდა შეგეძლოს ეგ თუმცა თავის დაცვა რაღაცა მეუბნებ 20% მაინც უნდა დაიცვა რა მე მგონი ყველა გაუშვით ან 15-იან შემოსული მეტოქე ყველა ჯერზე ლოდა აი ეგეთ რაღაცეებზე კაი არის რომ სტატისტიკა გქონდეს კარგად რა და შორა რასაკეთებს დაუთლოვინოთ იმიტომ რომ ეგეთ რაღაცეებზე მე უფრო ანუ ხა რა თქმა უნდა უცხოელებს ეკნებათ მაგრამ ეგეთ რაღაცეებზე მე უფრო შეგიძლია რა კომენტარებს გაკეთებ ხა ვერ ვიხსენებ ალბათ რაღაც მომენტები იყო სადაც დავიცავით მაგრამ ხო ბევრი ლელო მივიღეთ განსაკუთრებით ფიჯისთან უფრო მწარედ მახსოვს ხა აქ რას მახსოვს ერთ-ერთი თქოს დავიცავეთ. Ну ესე მეორე ტაიმი შავარნები მართლა ვილაპარაკეთ ამაზე და რაღაცნაირად გამოსასწორებელია. Ну დანარჩენი ხა ზოგადად ის არის უფრო რა რა მოთამაშე თქვა. ხაზი შეტევას უფრო წუნი აქვს და ასე შემდეგ რომელიც ესე მარტოდ გამოსასწორებელი არა. მოთამაშე ზო თქვა. Ну უცებ რაც გამოყოფში ვალანე მითამაშე კარგად ანუ პირველში მათ გამოყოფ ვინც თქვა ახალი თან ეს იყო ალანიასთვის ალბათ პირველი ხო ნაღდი თამაში. ნაღდი სტარტი ხო რა. ის გერმანიასთან ის სტარტი არა ხო თქვა ნაღდი კონდა ნათამაშები დიდ გუნდთან შეცვლიდან, მაგრამ სტარტი უეჭველი პირველი იყო, ნამდვილი რა და ხშირად ვთქვა შოტლანდიას და რაღაცთან ყოფილა შეცვლაზე შემოსული რა. ხო, ანუ ის უკვე თავიდან რო იყო, რა თქვა რაღაცა. ხო, ნამდვილი თამაშები დიდი ისეთი პირველი იყო და ძალიან კარგად გაართვა თავი. ხო, გადააბა ესე ვთქვა პორტუგალიასთან თავის პირველ შედეგი მოქმედებას ნაკრებში, გადააბა საკმაოდ კარგი თამაში. ხო, ეს უკვე განაცხადი არის პირველ მეორე ნომრობაზე უფრო, ცეც სერიოზული და კარგი იყო როგორც ფეხით თამაშსაც, როგორც გუნდის თამაშსაც პასებით ისეთ ტემპში ათამაშებდა გუნდს რაც ჭირდებოდა, ისეთ გეგმით ათამაშებდა რაც ჭირდებოდა და არ ქონია წუნი არც პასებში და ბოჭვებით ძალიან ისეთ კარგი აკეთა და რა თქმა უნდა ლელოს მომენტში იდეალურად ითამაშა, ამიტომ შესკები არის ნამდვილად. კი, ბექა გორგაძე უდაოც საუკეთესო იყო, ძალიან კლასიანი მოთამაშეა რა. კიდე ერთი ეგეთი მოთამაშე უკავდეს, ერთი ან ორი ხო, დავისვენებდით რა, ანუ ის ბექას დაისვენებდა და ხო, მაგარი კი ანუ მის რა არიცი? ბევრი იმუშავა ძალიან. იმუშავა კიდევაც უი თავითაც იმუშავა კიდევ. ხო ეს პასები ციცის როდის უნდა გაუშვას. ფიჯიტანაც ხოლმე მაგარი პასები აკეთა. ხო და სტატისტიკაც რო ვთქვა და მე გააგზავნა 5 პასი ქონდა, 10 წაღება, 25 მეტრი წაიღო, ორჯერ გააბითურა მეტოქე და ბოჭები ქონდა 15-0-ზე. ანუ სტატისტიკითაც ყველაფერში ის იყო რა, დომინანტი იყო რა და ერთადერთ შეცდომა რომელიც მახსოვს რო ქონდა იყო, უკვე აი ლელო რო დაგვიდეს ჩვენთან. ზედმეტად ჩავიდა რაკში ჯობდა რო გადმოევსო აკეთ რა, მაგრამ ნუ მაგის გარდა არ ვიცი ხა იაპონიასთან რო ყველაფერში გამორჩეული იქნები და დამსახურებლად მიიღო ეს დიდი ენერგეტიკის ბოთლი და თამაში საუკეთესო მოთამაშე ტიტული. კი, ნინიაშვილი კარგი იყო ძალიან. წამოიღო იმასთან შეუტია, მიეძალა, აქტიურა. მოკეთ ახლა ვარქუნია ბევრი მომენტი, მაგრამ როცა გქონდა თავის საქმე გააკეთა. ხო, ანუ ბევრი მოთამაშე იყო რომელმაც დამანჯერებლად ითამაშა რა. ხო, მაგრამ ახლა გამორჩეულები აი ჩემთვის არიან უფრო მაინც ალანია და გორგაძე. საღინაძე ძალიან ფიზიკურად აქტიური იყო. ხო, კარგად. ფიზიკურად დაჩაგრა და ბოჭების აკეთა.
ხო ხო აი ნუ პიცზე როგორ თქვით და ნუ ბუჯეტს შევეხოთ შეცვლაზე არის ძალიან საინტერესო მორაგბეს ხოთაშოვის გოგინავა რა დააკვირდით მაგ მოთამაშეს ღია თამაში არის ძალიან კარგი მე მგონი მასეთი ბუჯი ჩვენ არ ყავს რომელიც ღია თამაში ესეთი კარგია უბრალოდ რა ჩვენც არის საინტერესო აი ამ დონეზე თუ შეძლებს რა თორე აი ბურთი თხევში არის ძალიან კარგი სხვა ჩვენს რაღაც მომენტებში შეეტყო რომ ამ დონეზე თვლად არ იყო მიჩოული იმიტომ რომ როგორ მომენტ შეეტყვით რომ ბოჭო რო გააკეთა ფეხზე რომ უნდა იდგედა არა კაცო მასე ხო ხდე აი ჩვენები გებიან რა იქ დაცვაში ჩვენ გვაქვს რომ შევოჭავე გადატენვას რას ეძახ და მაისაშვილი აი ეს გადატენვა გვაქვს ძალიან კარგი და ეგრევე ფეხზობდგები და მზადვარდ შესაბოჭა ჩვენი ერთ-ერთი პლუსია და გოგინოვა პროდეორის ტემპში რომ გადაგორგო რეალდა და წავოცვაზეზე და აი ბევრი რამდენიმე ესეთი ჯარიმაც ავიღეთ რა ქვია ანუ აი თუთან პროდეორის და ეს ვთქვათ 14 რაღაცა შედაებით გამოუცდელ მოთამაშეებისგან ხო აი რაღაცა გუიმური ჯარიმებს ავიღეთ ხა ანუ თქმა აი ეგეთ ჯარიმებს იღებს ხოლმე კარკაზე ძალიან ხშირად 4 ჯარიმა ქონდა მე ხედავდი იმის რომ აუტში ხა მაგალითად სტატისტიკა და ეს ეწერა 17-17 ავაგდეთ მაგრამ მე შევადებ 16-17 არ კარკაზე მოგებ კარკაზეზე არის ნუ წმინდა ეს რასაც ქვია სათამაშო ხი ანუ ეს თამაში არის ისე ხო ხდება რასაც ქვია რაგბის არსის დონეზე მაგრამ კაი ბიჭი ხო აი კაი ვარ მოუმატა რაღაცა და თამაში უნდა რაღაცა იდება ხო ეს ძალიან ხშირად იღებს ცუდ ჯარიმებს ხო ანუ მაგას ვო თამაში თუ ნეგა თამაში აი ხანახან ეს წესების უცხო დინარების გამო და ხანახან უბრალოდ მომენტს ვერ კითხულობს რა უნდა გააკეთოს რა და აი პრაქტიკა ქონდა წელს და თუ კიდე ექნება შემეწესაც ამასაც გამოიმუშავებს ხა ხო კაი ხა რაღაც დონეზე არიან ხა მოთამაშეებს შედარებით ხშირად ჯარიმდებიან მაგრამ იმედია ხა 4 ჯარიმა ძალიან ბევრია ხო როგორც ვინმე შეგვიძლია წესები ისწავლო და რაღაც აი მოლში რო აი კიდე ჯარიმა გორდითა შესვლიდან ბურთი რო გაუჭედეთ ხო გახსოვს და მე შევიდა გორდითა მოლში ჩამოყალიბებული ხო ახასიათებს ანუ ჯავახიესაც ახასიათებს სხვა შეიძლება ესე იგი ჯარიმები ანუ ეგ არის რა ანუ დიდ თამაშებში პირობით რო ვთქვა სოფლიო ჩემანზე ფიჯისთან აი მაგალითად რო ვიღოთ ხო ესე დეტალი ძალიან ბევრს ნიშნავს ხო ხდება ანუ იქ ერთი ჯარიმა ერთი ჯარიმა შემოატრიალოს ძალიან ბევრს წუტავს და აი თანაბარის დონის თამაში რო ანუ აქ თქვა წითელი რო არ ქონა და იაპონია სხვა ეს მეორე ტაიმში ჩვენის 20 წუთიანი ჩავარდა სადაც იყო მათ შორის ერთი კარკაზეს ეს ჯარიმა როდესაც ბურთი გაუჭედე და შენიბრუნებ ბურთს და ამ დროს ჯარიმდები და აძლევ მეტოქეს ხო შანსს აი ეგეთ რაღაცებს უკვე ძალიან ბევრს წუტავს რა და ეგეთ რაღაცები არ გეპატიებ და ხშირად აი არ გადრო თამაშობ tier 1-თან აი ეგეთი 1-2 დეტალი როდესაც შეიძლება რომ მოიგო გაგებინებს თამაში აი უელში 1 უაზრო ჯარიმა რო აგვეღო შანსი არ იყო მაგთან მოგების ხო ეგეთები არ გეპატიება ანუ მოთამაშე თუნდა გამოასწორო რა ყველა ვარიანტში რა ხო მოგეთ საერთო სურათში რა თქმა უნდა კარგია შედეგი ისტორიული შედეგია კი იმიტომ რომ იაპონიაში გამარჯვება ძალიან მაგარია მაგრამ მაინც გავიმართ რომ რაღაცა არ მოგდუნეთ რაღაც არ გადავარდეთ უზიებში რა თქმა უნდა ეს თამაში და ეს დონე ამ ეტაპზე სტაბილურ რაღაც შედეგს ტიერთან ვერ მოიტანს ხა რა თქმა უნდა მოსამატებელია ჭირდება კიდევ მეტი კარგი უკეთესი მოთამაშე რაღაც პოზიციების გაძლიერება მე შეგვიძლია ვიფიქროთ და ახლა ამ ეტაპზე ალბათ ესე უნდა ვიყოთ ჩას რომ რაღაც ესე ჩვენ მომენტი ჩოგვიواردება რაღაცაში გავგვიმართლებს რომ მზად ვიყოთ რომ ეს გამოვიყენოთ ხო და ბოლო წლებია ვართ ანუ კი მაგდონეზე ვართ რომ ხო აი იტალიას მოუგეთ უელს მოუგეთ და მოუგეთ იაპონიას ხა ეს შემთხვევით არ ხდება ხო ბოლო 2 წელიწადში 3 tier 1-ის გუნდი დავამარცხეთ მართალი ხა იაპონია და იტალია განსა ოთხი ცოტა დაბალი tier 1-ის გუნდები არიან და ნუ უელსის სუსტი იყო ამ პერიოდში შედარებით, მაგრამ აშკარა ხო ვიცი ხა ძლიერ tier 1-ს დავამარცხოთ, მაშინ სოფლიოზე დავა სოფლიო ჩემპიონატისთვის. ხო ანუ მაგას გამიდა რომ ეს არის ჩვენთვის რაღაც ახალი ერა, როდესაც არაკაშკაშა tier 1-ს, მაგრამ tier 1-ს ჩვენ დღეს უგებთ თამაშს. კი ბატონო, რა ვიყოთ ხო შვენიერი შედეგია მოგეთ და იმედია ესე ჩაგვიواردება კიდე მომენტები ხა სამ წელიწად ციკში და ვისარგებლებთ. და ისტორიას თუ კიდე გადავწერთ და დავწერთ და ეს თავდა ჯერება მაგის გამო დარწმუნებული ვარ, რამაც შეიძლება მოიტანოს. აი რაც ახსენეთ ახლა კიდე რაოდენობის გაზდა tier-თან მოგების და თუნდაც უკეთეს tier-თან მოგება არის, აი ახლა 20-მდელების რაგბი, რაც რომ მაგადოდა 20-მდელებს. რაც რო სიტუაციაზე ზოგადად რაღაც პერიოდებში თქვა 20-მდელ პერიოდებში შემდეგი თავები უკეთეს იქნება და უკეთესზე თამაშება, თუნდაც უკვე grand tier-ერთებს. ახალგაზრდა დონეზე რაც შეიძლება ახსენეთ ხო? დიდებისგან განსხვავებით უკვე 20-მდელებს აქვს გამოსლება ძლიერი tier-ერთების დამარცხების. ნამდვილად ამდროულად ძლიერი ტერერტების დამარცხების თან ნიშნელოვან თამაშებში არა რაღაცა ისეთში თუნდაც ტესტში ტესტი კი რაღაც ნიშნელოვანია ხო მაგრამ ტესტი კი ოფიციალურ მსოფლიო ჩემპიონატებზე აქვს დამარცხებული ყველა გუნდი თითქმის ნუ რაღაცა ერთეული გამონაკლისებიღა დარჩენენ უკვე ხო ზელანდია აფრიკა ავსტრალია არ დაგვიმარცხებია და საფრანგეთი მგონი და ნუ უელსი კიდე მაგრამ უელს მოუგრიხავთ კისერს მალე ეგრე მგონი ბროლდ ვერ დაუჭირეთ რა საჭირო მომენტში თორე დანარჩენები თითქმის ყველა დამარცხებული
გამოცხადებული ყავს უკვე და ძალიან კარგ შედეგს ხდება აქ და უკვე თავამარცხეთ ფიჯი 40-36 რაღაცა სასწაულად სანახაობრივ თამაში და ნუ ზედიზენ მეექვსე ჯერ დავრჩით თუ არ ვწდები მსოფლიო ჩემპიონატზე რაც ასევე ფანტასტიკური შედეგია და ყოჩახ საცხოვრო შტაბს და ბიჭებსაც რა ეხა გადავდეთ თამაში გადავდეთ თამაშზე თამაში ესე ვიტყოდი ხო როგორი ისავას მე როგორი შტაბში შევიცი ხოთა შორის თამაშო შეოფასოთ თუ რომ მოეგო ფიჯი აბსოლუტურად ლოგიკური იქნებოდა ხო ანუ მან ვატო ამხრივ მომიცი ფიჯი მე ესე ვიტყვი ფიჯი უფრო გააკეთა თავისი ვიდრე ჩვენი აი მაქინა გამოდინარე ფიჯის რომ მოეგო ეს თავში თქვა თუნდაც პოლშიტოში დაედოთ და მოიგოთ ხო ჩავთვლიდი რომ დაიმსახურეს და სხვათა შორის ლანდო კილოსონი კომენტარი გააკეთა მესმისო ძალიან მაგარი თამაშისო და მესმისო ხა მათი გული სკივილიო საკმაოდ ახლოს იყვნენ რეალურად მოგებასთან მაგრამ რეალობა ისიც არის რომ ჩვენ ჩვენი შანსები გამოვიყენეთ ამ თამაში დაგეთანხმები იმაში რომ ფიჯი მოგვახვია ჩვენ სტილი და თამაში რაღაცა განსაკუთრებით მეორე ტაიმში და პირველ ტაიმი იყო აბსოლუტურად ჩვენ მხარეს მეორე ტაიმი იყო უკვე ცალსახადი მომხარეს მაგრამ რაღაცნაირად არა ჩვენი რაგბით რასაც თამაშობდით აქამდე ამ სოფლიო ჩემპიონატზე არამედ განსხვავებული მოხერხებით დავდეთ სამილელო და მოვიგეთ ეს თამაში და იქ კიდე რაღაცა ბოლო მომენტში საერთოდ რაღაცა გაუგონარი ბლოკი რომ არ მინახავს ყველა მოლი ეგეთი არის და ყველა მოლში ჯარიმა რა მასე რა ანუ რაღაცნაირად შეიძლება ასე თქვა ჭყალებში ვიტყვი გაამართლო გააპრავო ეგ მოლი და ჯარიმა კი როგორ ასისრული ანუ მე მანახე მოლი რომელიც მასთანე ახლა ხო მაგრამ ყველა მოლი ეგეთია მეც მაგის თქვა მინდა რა რომ აი მართლა ყველა მოლი ეგეთი არის და ეგეთი მოლი თქვაქვს დადებული ამ ჩემპიონატზე ალბათ 1-5 ხო რა ის გადაახვე და მაშინ ეგეც იპოვე ყველა მომენტი. ხო და მაშინ ყველა გაეკუმები. ხო ან მანდა ესეთ კრიტიკულ მომენტში ბოლოს არ ვიცი მართლა რა გამოიგონდეს. არა მაგ მომენტში ვინ იძლევა მაგაზე იმას. მანდ უხე აშკარა ბლოკი ყოფილიყო კი ბატონო, მაგრამ ჩოლები სტანდარტული რაცა ეგეთი მოლებია რა, ეხა ეგრე იკრება მოლი. ხო, მოკეთ თქვათ ის რომ პირველ ტაიმში კი ჩვენ ვიყავდა თამაში, დავხოცეთ მოჭებში, ზუსტად ისე წავიდა პირველ ტაიმში როგორც უნდა წასულიყო, უბრალოდ რა მოხდა ინდივიდუალურად რაღაც მორჯერ გავგვეპარენ და შეგვისრულეს რა დაცნა მაგალითად. მაგრამ თვითონ თამაში ტაქტიკულად და არსით და წაყვანით ემითი ჩვენი იყო. კი, გეთანხმები აბსოლუტურად ჩვენი იყო, იმიტომ რომ მიდიოდა ჩვენი თამაში რაც გვინდოდა, ფიჯელებს რაღაცა მართლა ინდივიდუალური გამონათება თუ კონდათ და რაღაცა დაგვიდეს ორიგინალო, მაგალითად, ბოლო საერთოდ სასწაულელო იყო და ეგლელო რო არ დაედოთ, მე როგორ მეორე ტაიმში ესე აღკინებულები აღარ გამოვიდოდნენ, თან დიდი სხვაობაც იქნებოდა ანგარიში და მგონია რომ უფრო დამაჯერებლად მოვიგებდით, მაგრამ ბოლო მომენტში ცე კარგად ჩანდა რაღაცა მთლიანი თამაში და ისე თითქოს რომ სანამ აგლელოს დაგვიდებდნენ, 3-4 ისეთი კონტაქტი მივეცით, დაცვაში გადავაგდეთ უკან, აი სულ უკანა და უკან მიყვავდა და გაწესლებული იყო დრო და არსაიდან დადეს რაღაცა ალბათ ორნენის ერთ-ერთი საუკეთესო და ნუ მთელი თამაში რეალურად პირ ტაიმი უფრო სწორედ ისვით თამაში რაც ჩვენ გვინდოდა მოლითლელო დავდეთ ჩეჩქვეთ ბოჭები კონტაქტი ქონდა შეტევაში და დაცვაშიც და ძალიან კარგად ვიყავით ტაქტიკურად კარგად ვითამაშეთ გამართულები ვიყავით და ჩვენ თამაში მოახვიეთ რეალურად ფიჯის მაგრამ აი რაღაცა 1-2 მაინც ფიჯია რა და ჩატარეს რა დაგვიდეს ის ლელოები და აიღეს რამდენი ქულა იყოს თქვენი 12 ხო 12 და მოლითლელო 21 12 იყო პირველ ტაიმის აღარეში და მეორე ტაიმში მიშეს თავის თავს შანსი ხო მეორე ტაიმი უკვე დაიწყო რაც ჩვენ იმაზე ყვიდნენ მოყვამას დვალის ჯარიმე გაგდება მაგრამ მოულოდნელად დავდეთ ლელო მოულოდნელად რა კოტორაში მაითამაშა ძა მაგრამ მაგვიზე თალკი თქვა რა და გავედით წი 16 ქულით რეკორდული სხვაობა იყო იმ მომენტში და რა მოხდა პირველივე შეტევაში უკვე მაგელოს მერე ისეთი მარტივლელო დაგვიდო ფიჯი მაი ისე საერთოდ ვერ შეხვდით ბოჭო ვერ გავაკეთეთ უკან ვიხედით რომ აი მე მაგელოს მერე მეგონა რომ თამაში დავაგებდით იმდენად მარტივად დაგვიდეთ მე კიდე არ ფსთავი აღარ მოგავს ხო ამას მოყვამ კიდე მეორე ლელო და მოყარეს მოულოდნელად გადაგვარჩინა აი რა ვიცი ამ თამაში გადაგვარჩინა გეტყვი რაზეც პრიორიში სულაკეთ ამ ნაკრებს და ზოგადად ახალგაზრდა ნაკრებს წლებია მოხერხებულობა ანუ ვიღაც ინდივიდუალურად თუ რა ვიცი შევა გუნდურადაც იყო ხო ალბათ თუნდაც რა არის იმ ინდივიდუალურიც იყო და გუნდურიც იყო რა იმიტომ რომ გუნდი კარგად უტევდა აი როგორ გითხრა ხა რას ვიფიქრებდი ოდესმე რომ ჩვენ 22-ში ავიღებდით ჯარიმას ფიჯისთან და ჩხარა გაათამაშა და ჩვენ ცხრა ნომერი ამას 13 მიყვებოდა 13 გრძელპას გაუშვებდა ფრთაზე ფრთა შეინა ხავდა მე ამას მორკინალები გადააბავდნენ კარგ დარტყვებს და მე ბურჯი გაჭრიდა ნოლში ფინტინს დაარყვა და მოუგდებდა აი აი ეხო სასწაული არ ნუ ერთ შეტევაში რომ 3-4 კაცის მოხერხებულობა არის გუნდური მოხერხებულობაც არის რა აი რაღაც სასწაული მომენტი იყო ფანტასტიკური ლელო იყო და ფიჯელების ლელებსაც არ ჩამორჩა და მაგალგან ამ ფიჯელების წარმოუდგენელი ყველა შეტევა ანუ 12-14 წუთია მონაკვეთში 4-0 დაგვიდეს მაგრამ უბრალოდ 2-0 ჩვენს დავდეთ რა მაგ მონაკვეთში და მაგან გვიშველა და მაგარი ლელოები დავდეთ ჩვენ ისიც გაბ
მინდა კვაჭა მოხსნა გათამაშება. ან მოკეთ. ეგ რაღაცა ერთი მხრივ ხარ, რა თქმა უნდა, შენშივა ჩავთვალოთ, რომ რა თქმა უნდა, ამაში შეყოლა, შეცდომა და ანუ არ უნდა გიხაროდეს, მაგრამ მეორე მხრივ მე მიხარე, იმიტომ რომ მახსენდება ხა ბელიგის ფინალი, კიდე რომ მახსენდება, გული მიწუხს რა. ა ლიგის ფინალი, იმიტომ ეს რაგბი არ არის და ე დედას გეფიცები ამ თამაშის მე ვიყავი როგორ ნასიამოვნები, იცი? თუნდაც წაგვეგობე მაინც მასეულ მიქნება. ამას ხალხი ვერ გაიგებს, ვერც მიხვდება რას გულსხობ, მაგრამ მე მეჩინა ამ თამაშის წამ, იმიტომ რომ აი როგორ ამეც ხა მე არ გულსხობ, ხა 50-ზე შევა ვიღაცა მართლა ჩაატაროს რაღაცა ფინტი. მეეუნები კრიტიკულ აი ეს ზღვაზე თამაშზე რომ შენ გაბედავ და რაღაცა ტექნარულს ნიზამდა არასტანდარტულს. მაგისთვის შევაკეთე ჩვენ. ეს მომენტიც როდესაც კოტორაშულმა შეიყვანა ლომიძე რაღაცა სასწაული შესვა იყო ლომიძე. ეგეთი 10 ნომერი შეყვანა რა მინახი არ დინაკლებში არა ამდენი წელი. და ის ბოლო ლელო რო იყო კეშელავასი. ეგ იყო რაღაცა მოლი რომ მიდი შუისკენ მიდის და ამ დროს მოწყდა კვაჭი 9 ფრთა კომბინაციაში. ძალიან სუბუქა და ის კაპ კაპ კი არ უწვალია. აი ეგ რაღაცა ზელანდია რო ჩაატარებს, აი ზუსტად ეგ დონეზე ჩავატარეთ, იდეალურად შესრულებული ყველაფერი თავისი მოწყვეტიანა. ეგ რატომ მუშაობს კარგად რომ მოლს როდესაც აქვს ოპერატესობა და მთელი დასვა მოლში, აი მაშინ უნდა მოწყდეს ზუსტად და ეგეთ რაღაცა კარგად ჩაათამაშო და დადოდა. ეს ნაკრები მით უმეტეს ხომ მაგას არაკეთებს და მეორე ტაიმში სამი ფანტასტიკური ლელო დავდეთ რა. ძალიან კაია გამიხარდა რომ მოვიგეთ და მეც გეთანხმები იმას რომ უყურე რა ქვია გამეორებას, ძალიან ნასიამოვნები დარჩი, მაგრამ თამაშს რომ უყურებდი, გული აგისკა. აა გული გამისკდა კი, ძალიან ვერც უყურებდი რაღაც მომენტებში უკავთი შემეთქი, აი აა ცოტა ის მჭirdeboda რო აზე მოსულიყავი ის იქით ლელო, აქეთ ლელო, იქით ლელო, აქეთ ლელო, აი აი რაღაცა სასწაული ხდებოდა. ძალიან რთული საყურებელი იყო თა როდეს იცი რომ რაღაცა სოფლიო დარჩენ არ დაჩენაზე არის საკითხი და ის არ ყოფნის რომ შემდეგ თამაში შეიძლება ესპანეთს მოუგო, იმიტომ რომ დებილმა სოფლიო რაგბი შეიძლება ესპანეთში დანიშნოს. აი ეგეთ რაღაცებთან სულ გიკეთებენ რა და მე ხო აი მარა ნუ ყოჩა მოვიგეს და აი რო უყურებდი მე ამ თამაშს მართლა სიამოვნებით დავტკანო განმეორებით რო უყურე. ხო მაგრამ მეორე ტაიმი ის იყო რა რომ პირველ ტაიმში როგორ ჩვენ მოვიგეთ თამაშის ნერატივი და საჩვენო წავიყანეთ, მეორე ტაიმში ყველაფერში ავყევით ფიჯის და მაგიტო იყო რომ აი ფიჯი მესე გაილა რა. ავყევით მან კიდე მეორე მომენტია რა, ანუ ავყევით არის ისე გეტყვი. ესე არ არის რა. იმიტომ ავყევით რომ აგიყოლეს. იმიტომ აგიყოლეს რომ რაღაც თავი აღარ ქონდა. ანუ ეგრეც არ არის. ხო ხო ანუ წკილა კი არ აყოვი ხარ. ანუ რაღაც გაგებით მოყევია, იმიტომ რომ რაღაცების შესრულება აღარ შეგეძლო. თავის თავად, აი დარტყმა ახურვა იყო ბევრად ცუდი, უფრო შორს ურტყავდით, ვაძლევდით მომენტს, ისე ვეღარ ხურავდით ჩვენი ნაკები დასვა ფაქტობრივად მოიშალა. აუ რა გვიქნა. სულ უკანა ფეხზე იყო, აი პოზიციები არასწორი ქონდა შერჩეული და ვერ წევდით ხას. ანუ თან კარგი დაცვა გაქვს, ჭამთ ხოლმე და ანუ არა ასაუბრი ზეულგეუნებ. პირველ ტაიმში შევჭამეთ, მეორეში აი მეორე ტაიმში ისე ჩაგვიქროს და ჩვენ მოთამაშეები ისე უყურებდნენ, მაგათ აი რომ ჩაიქროლებდნენ, აი არანაირს ხობა არ იყო ხა სიტყვა, მე რო დამდგარი გავიქ და ჩამიყოლებდი ესე თვალი. ხო აი ისე უყურებდა სხვებიც და ჩვენი მორაგვებიც ესე უბოთ, გახედავდნენ ჩაირბენ და 14 ნომერი, მაგრამ 100 სტრაფეებში იღებდნენ ისე ბუთებს რაღაცა. მართლა ჯადოქრები არიან, აი მაგათ მე რა არიცი, საერთოდ არაფერში ცხოვრებაში არ ვეხვები კოტას და რაღაცას. არაფერში და აი ერთად რაში კოტას ფიჯის მივსვენდი ზოგადად ყველაფერში კოტას რა რაგში, იმიტომ რომ ეგენი უნდა იყვნენ რა. ზელანდიაში ვა მოხსნა, საფრანგეთში ვა მოხსნა, აი ფიჯი უნდა იყოს, იმიტომ რომ ესეთი რაც მაგათო ჩვენ გავგიკეთეს რა, ვიცი ახლა რატო ზელანდიამ გავგიკეთა ეგეთი რა არიცი რომ მე ღმად ვარ დარწმუნებული რომ შეიძლება ირლანდიასთან თამაშით მომემზადო, ინგლისთან ან თქვა თუნდაც ავსტრალიასთან საფრანგეთთან სათამაშოთ, ანუ რამდენიმე მაღალი დონის ტესტი რო გექნება შეგიძლია მომემზადო სხვა კარგი გუნდთან სათამაშოთ, მაგრამ ფიჯის უნდა მოემზადო მარტო ფიჯისთან. და ჩვენ ბიჭებს გამოცდილება რო არ ქონდათ, ეგ იყო, ეგეც რაღაცა ძალიან შეეტყოთ რა, იმიტომ რომ ყველა დიდია, ყველა ჩქარია, ყველას კაია მოგდება აქ, მაგათვის სხვანაირად უნდა ეთამაშოთ, აი. ანუ არიცოდნენ ის რა იქნება. ხო, მაგრამ არიცოდნენ და, მაგრამ მაინც მოიგეს და ესე ძალიან უნიშნელოვანესია რა. და კი, აი მართლა არ ვიცოდით რა, ანუ ჯერ რაღაცა ვურს რამე გავიდო და დაზაფრულიყავდა სულ ჩვენი ხაზი რა, ანუ ეგეთი დაზაფრული ჩვენი ხაზი, რა ვიცი ხო, ანუ მოკეთ. ხო, მაგრამ თან ისიც არის გასა თვალისწინებელი რომ ფიჯის აშკარად ტურნირზე ეთყობოდა რომ ეს თამაშს იღებდა და მეოთხე თამაში ზოგადად მეოთხე თამაში იღებს, ხო, წინაზეც ეგრე მოიგო რა, მეოთხე მეხუთეზე მეოთხე თამაში იღებს რომ ამ თამაშს გაიმარჯოს და ეს არის რაღაცა სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ 3-4 წელი ზუსტად მაგას ვაკეთებთ. ეხა თუ ამათაც ცოტა მოუმატეს, მე შეიძლება ესე აღარ ქნან, მაგრამ ჯერჯერობით ძალიან სწორი გადაწყვეტილება. ჩვენთვის პირიქით კიდე იყო რომ ლადო ორმოგებაზე ვიყავით და თითქმის მოვიგეთ ეს ორი თამაში და ანუ ჩვენ მოგვიწერო
4 თამაში 15 დღეში საბრძოლო შემადგენლობით ისე რომ ვერავინ ვერ დაასვენე მოგწეოდა ძალიან მეოთხე თამაში იყო ძალიან კარგი ფიჯისთან რომელიც თან მენტალურადაც ხო არის გარდა ფიზიკისა რა რომ ფიჯის ტურნირამდე ეს თამაში აქ ამოღებული ჩვენ კიდე აქ გვინდა უყოფილიყავით ნახევარფინალში უკვე ხო აქ არ გვინდოდა რა და ეს მენტალურობის გარდა ფიზიკურადაც თუ გახსოვს აი წინამსოფლიოზე უელსთან იყო ყველაზე ცუდი თამაში ჩვენ ეს მეოთხე უკვე გადაღლა და შენ თუ გახსოვს იგივე იყო თბილისში რომ იყო მსოფლიო არგენტინა მოგდი იგივე იყო ანუ არგენტინა საერთოდ არ გეგმავდა მეცხრე ადგილისთვის თამაშს ჩვენ უმიზნეთ მაგ თამაშს მეოთხე თამაშს იქ არგენტინა ბოლოს აფრიკასა წააგო ცოტა გუგატეხილები იყვნენ და მაგით დაუჭიეთ მომენტი და მოუგეთ რომ არგენტინაზე კაი გუნდი კი არ ვიყავით 2017 წელს ხო და ეგრე იყო ფიჯის ანუ მაინც სხვა არის შე რაღაცას უმიზნებ და შე რო ხვდები იქ სადაც საერთოდ არაპირებდი ყოფნას კი მაგრამ მართლაც ახალდ უნდა ითქვას რომ მიუხედავად ამისა და საერთული ჩემპიონატისა და ირლანდიასთან მსაჯებზე წყენისა ის თამაში რომელიც მოსაგები იყო და მეორე ტაიმში ესე გაგვიჭირდა და ვიჩაგრებოდი და ჩვენი პლუსები რაც იყო აღარ გქონდა მაინც მოახერხეთ გზა გამარჯვებისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხო ანუ რაღაც სხვა იარაღი გამოიყენეთ და ეგეც პლუსია კი ბატონო აი მოთამაშეებზე თქვა კიდე ზოგადად თქვა ანუ კოტორაში თქვა დაუცილებლად რა ანუ შეუძლებელია ხარ წინა თამაშებში ჩანდა რომ მარჯვე მოთამაშე აც უზომაში გარდა ავსტრალიისა ყველგან გამოაჩინა თავისი ჩაჯდომა რაღაც ეს ეოს მაგრამ ეს 0-ში გაპარვები ყველა თამაში გაიპარა საერთოდ მაგრამ აფინტები და რაპასში ხო გეუბნები ხა 10 ნომერს არ შეულე ჩვენსაც ესე შეყვანა ინტერვალში როგორც მაგან შეიყვანა ხა ხა არ ვიცი რა დონეზე შეულია წასვლა რა გააჩნიეს ცოტა პატარა მაინც ფიზიკურად არ არის მხელა და ნახოთ ხა ნუ რა თქმა უნდა ხა დიდ რაგბიში გადაწყვეტა ხა შეხა მაინც თავარია ბურჯისთვის როგორ დადგება და მაინც ფიურიში მაგის შეაფასებია და ხოლმე ხა ბურჟა შრომის უნარიანობა და ასე შემდეგ ასე შემდეგ მაგრამ ერთი რაც არის ცალსახარო თუ მან გაკაჩა ბევრი უნარი აქვს ამის აი რაღაცა ღლეტვა 0-ში გაპარვა თამაშ გზნობს ფანტასტიურად შეყვანა ეს რაღაცები იცის და თუ რაღაცა შრომა არ დაეზარა და მომპელიეში კი არის ხო მგონი ხო მომპელიეში მე უკვე რა ვიცი აქვს გზა რა. ეხა ის რომ 30 დანარჩენი აქვს ბუნებრივი მონაცემის თამაშის უნარი ნაშკარადა. ხო, ნახოთ, კი, კარგი. მე კიდე მეტრეოლს გამოყოფდი რა. ესეთი სიჩქარე, ბრძოლის უნარიანობა, მისგან გრძელი პასები. ერთი მომენტი იყო პირველელოს, როდესაც გვიდევდა ფიჯი, ხო, 10 ნომერი დაეტაკა, ეს გააგდო უკან რა. ნუ ის უხერხული კუთხიდან შევიდა, აწყოტილა 10 ნომერს და ვერ დაიჭირა, მაგრამ უკან ხო გავარდა. 10 ნომერმა გააგრძელა სერბელი და ამ დროს რა მოკაჩო ფიჯელთან. თან ძალიან მალე ამოკაჩო, ძალიან მალე. სიჩქარე განავითარა და ეგეთი ტექნიკურად კარგი ბოჭა დაარტყა და ეგრევე შემოჭა. მე ადგა და კიდე ერთი ფიჯელი შემოჭა ეგრევე, ან მეორე კაცი ვისაც ამოგდო ბურთი, ეგეთ შემოჭა. ის ძალიან ბრძოლის უნარიანი ბიჭია, კარგი უნარები აქვს, აი ბოჭვის, ფინტიციცის, ბევრჯერ გაჭრა და ძალიან ჩქარი, ანუ აი ეს ხაზი წამოღებები რაც გააკეთა. კი, კი, არაუდიალოა. ფრელებსაც კარგად პოულობს. იცის, ან ძალიან მეწონა ეს მოთამაშე და იმედია შალომში თუ არ დაუძახს, დაუძახებენ, იმიტომ რომ აქ რაღაცა აშკარა. კი, ძალიან საინტერესო მოთამაშე. ხო, მოკეთ თუ ეს იყო ახალგაზრდა გაინახდა და ბოლო თამაში ხა იტალიასთან ვისურვებდი რომ აი ისეთმა ბიჭებმა ითამაშონ ვისაც ნაკლები ითამაშის რა მე შედეგს იმასაც დიდად არ მაინტერესებს ეს უკვე იტალიასთან არ მაინტერესებს ერთი მოუგეთ რომელიც მოსაგები იყო და ეს უკვე ისეთ თამაში ხო ანუ იქ არის ხო ბიჭები რაც პერსპექტივს უნდა ის ხელს გადაღლილები იქნებიან ბევრი თან ანუ საინტერესო თქვათ ვიღაც იტაჩი რაღაც პოპატა როტაციო გავაკეთოთ არ იქნება ხო ხო თქვათ აი ხაინდრავა მთელი ტურნირი მაგრა ითამაშა ზირითაჩი იყო დვალი გადავღალეთ სუ ზირითაჩი იყო და ძალიან მაგარი თამაშები ითამაშა დუალზე და იმაზე კი ამას უფრო აქცენტი ხაინდრავა აი უფრო როგორ მოთამაშეზე იცი მარკაპაში ვინ შევა საინტერესო იყოს და აი ის იმას დააწყებიოს ხო და მე გეუბნები რომ თუ თქვათ აი ხაინდრავა ან დვალი შეცვალეს არ გამიგულდება თქო რა მაგათ შეცვლეს საერთოდ ყავს ბუნებაში არ ვიცი ცენტრში 12 ვაში საერთოდ ვინმე არის ხო კი ერთი ბიჭი შემოყავთ ხომ მოგვარი არ მახსოვს აა ნუგზარი ნუგზარი შეიძლება ხეხიშვი ხო მაგრამ მე მგონი 12 სამი ფთა რაღაც უნივერსალი ხო თქვათ აი შეიძლება ხორბალაძე მოასწროს დაბრუნება მისი ნახვა გამიხარდება ისო თუ გამოჯარდა და შესაბამისად და არის რა ბიჭები ხა ნახოთ თამაშაი ხელაძე ხელაძეს ნახვა ნამდვილად გამიხარდება მაგალითად აი ეს კვაჭი ხელაძე როა კიდე ცა ნომერი ესა იმ ბიჭის თამაში სპანდერაში თამაშია ჩაუვარდა აი მესის იმასთან გითხრა ისე მინდა რომ სკამინდა შემოვიდეს იმდენად მაგრა შემოდის რა აი ხო და ის სპანდერაში აპირე თამაში ვეი თამაში ავსტრალიასთან და მე ნუ აღარ მოუწია და ეხა მე ესე ხო ანუ მე შეიძლება მისი გამოყენებაც მე ეხა სოფლიოზე დარჩით ამ სოფლიოზე ვაჩვენეთ რომ კონკურენტუნარიანი გონდივართ ყველა მე ის გუნდი არაფერს
გაკლები არ იყო შაშანდეზე პიდა არა მეზგე თანხმები აბსოლუტურად თუ არა უბრალოდ ამათ რაღაცებში ცოტა ნაკლებად გაუმართლათ ეგ არის თორე ძალიან კარგი გუნდი იყო და ხა იტალიასთან რა თქმა უნდა გამიხარდება მოგება მაგრამ თუ წავაგეთ გული არ დამწყდება არანაირად მაინც ანუ მაგრა შევაფასებ აბსოლუტს რა მივხედავთ იმისა იტალიასთან მოვიგებთ თუ წავაგეთ აბსოლუტს კიდე იმიტომ შევაფასებ კარგად თუ აბსტავრე ინდივიდუალურად პოზიციებზე რაღაც საინტერესო მოთამაშეები გამოჩნდა ხო და აი ეს საპირველში ეს არის ახლა გაზვის მომავლობა სამძვილეში და არა რაღაც განსაკუთრებით შედეგზე გამოკიდება თუმცა შედეგი რა თქმა უნდა ჩვენ გვჭირდება იმიტომ აქ ვიტრიალოთ ხო აქ დავრჩეთ შემდეგ წელს კი დავწერე რა ქვეჯ გუფის გვექნება სავარაუდო თუ არ შეიცვალა და ისე არა შეიცვლება ნუ იმედია თუ არ გაზარდეს თქვენ ამ თუ გაზარდეს კაი ხო და თუ არ და ხდება ზელანდია და იმედია გავაგორებთ ქვეჯ გუფშივე და დანარჩენ ჩვენს კარგად ნაცნობი ირლანდია და იტალია ესეთი ისე რთული ქვეჯ გუფი გაქვს და იქ ჩობია დავამარცხოთ იმასთან რა ქვია ეხა ის არის რა გამოტყუონ და თბილისში აქ ჩავატოვოთ ეგ რა იქნება კარგი გუნდი უნდა ყავდეს ყოველთვის ბევრი 2005-იანია თან როგორი 2005-იანი იცი ამ გუნდში უკვე ლიდერები როა დუალი მაგალითად ხო და 2006-ში ბევრი კარგი ბიჭი ყავს ხო ხაინდა 25-იანია კი ბევრი ლაგვილაო ესენი ხაინდები თან ამოდის ისეთი 18 წლამდე გამოვლილი რომელსაც აქვს უკვე 6 ერის გამოცდილება რა სამი თამაში ბატონი ხა აფრიკაში წავლენ აფრიკაში წავლენ წესით ესენი უკვე თუნდა იყვნენ მომზადებულები ხო და ეხა არის მომენტი და ეხა გამოჩნდება აბა თუ რამეს მოხდა თუ აპირებენ არის ჭორად გავიგეთ შევა ესეც ჭორია რომ მას პირდობას ვაპირებთ კაი მოკეთ გადავიდეთ შემდეგ თემაზე ჩვენი შვიდქალა ნაკრები შვიდქალა გადავიდა უმაღლეს დივიზიონში ვითამაშებს 12 საუკუნის გუნდში რაც მეტყოდი თუ გავითვალისწინებთ ამ ქვეყნის ვთქვა ქალთა სპორტის ისტორიას განსაკუთრებით გუნდურ სახეობებს სადაც ფაქტიოდ ჩვენ არ ფიგურირებდით არასოდეს თუნდაც შვიდკაცაში 12 ულში შესვლა ევროპის დონეზე საკმაოდ კარგი საქმეა ხო არა ჩვენთან ქალთა სპორტი გუნდური ხო ბევრად რთულია თან ინდივიდუალურიც არ არის ინდივიდუალურად ნუ ვიღაცა მაინც შეიძლება ინდივიდუალურად შეიძლება იყო რაღაცა პალანტი და გაძვრ თქვა ძიუძოში და ერთი ყავდეს ხო რაღაცა ლობაგოლოვინა რაღაცა ყავს მაგრამ ნუ ჭირდება რაღაც რაოდენობა და ეს უკვე რთულია კი და თან რა არის ცი კარგი რატო არის რომ ვერ უტყვი ხარო თქვა ქალთა რაგბი ვითარდება საქართველოსში არა რა ვითარდება ცოტა პოპულარული ხდება ნუ უფრო ბავშვებში ხო ბავშვები უფრო და უფრო მეტი მოთამაშე არის მგონი რა ესე მისაც ბურთი ჭერია ხელში და იმედია რაღაცა კიდე უფრო ნაკრებში კონკურენცია გაიზრდება მაგრამ კარგი ის არის რომ აი თვითონ ნაკრების მოთამაშეების განვითარება ცალსახაა რა იმიტომ რომ ყოფილი მოთამაშეები რომელსაც აი მარტო ჩქარი ყოფილა და ფრთაზე გარბოდა და მოხევაც კი არიწოდა მაგრამ გოგუაძე დღეს ამ ტურნირზე უხოს კი არა ძალიან კარგ ფინტებს ურტყავს და საიტკენ შეტეხოს და რომელსაც ეს ჯობია რომ შეუტიოს ეხერხება უკვე და ძალიან კარგ ლელოები დადო და ნუ მანონი ჩვენი ლიდერი ძალიან მაგარია აი ეგეთი თამაშ ვიტყვი კაცებში არ ყავს ეგეთი მაგარი მოთამაშე ანუ ძალიან ძლიერი ძალიან ძლიერი ანუ საერთოდ დაასახელებს თლიანად მთელი მისე ვერტეთ და მართლა აი ახლოსაც არ ვინ არის ყო მასთან მიუხედავად იმისა, თქვა შვედეთი შვედზე შეიძლება ძლიერი გუნდი იყოს, ხო? ეს მანონი, აი რა ვიცი, ისეთი ლელოები დადო, რაღაც ასწაული, აი ისეთი ფინტები გააკეთა, კუთხე შეტეხა. ხდება თამაში რა. ო, აი თამაში ეს ფიზიკურადაც კარგია და ხო, პატარაა, მაგრამ ნარებიც აქვს და რაღაცა დაძურა. კი, ყველაფერს ფეხზე გურტყამს, რა ვიცი, გადაკიდებს მიყვება, ბოჭავს, ანუ ქართული ჯეიტოაია რა. ხო, ეს ორი არის უფრო გამორჩეული, რაც ახლა მე შემხვდა. დანარჩენებმა უფრო ეციან თავისი როლი, წაიღებენ, იციან რა მომენტში უნდა გაუშვან პასი და კარგად გაცნული ხო რაცა ორგანიზებული გუნდი არის ეს ორი მოთამაშე ერთ სიჩქარით გამორჩევა და გარბის კარგა ძალიან და ლელოებს და ნუ მანონე თამაშს მართლა ძალიან ძლიერია და აი რამდენიმე ესეთი მოთამაშე თუ გაიზარდა კიდე უკვე შეიძლება ელიტაშიც რაღაცა ხო ახლა კიდე ერთი მანონისნაირი კიდე ერთი რაღაცა ანუ ვიღაცა თქვათ რომ ჩვენ დანიმ დავაგროთ თანაბარი ქულები უბრალოდ ვაჯობეთ თვითონ თამაშებში ბურთები შებარდებით და მაგით ავედით ძანაც კაი ძანაც კარგია თუმცა შევირგებ ჩვენი რა და ნუ ახლა დარჩენა რთული იქნება პირველ რიგში. მაგრამ იმედია ვეცდებით რომ იყოს ჩვენი საკმაო გუნდები რომ რაღაცა გამოცდილებას მივიღებთ იმედია და თუ ვერ დარჩებით გვეცოდინება ამ დონეზე რომ ვითამაშოთ რა გვჭირდება უფრო რეალურად. კი, და გარდა ამისა ამ გოგოებისთვის მეტი мотиваცია და აუსვათ ვიტყვი იმას რომ იმედია რომ რაგბის კავშირი ამ გოგოებს ფულით ასე ვთქვათ დააჯილდოებს რა. აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან დიდი შედეგია. კარგი მესმის რო სიტყვაზე შენ ნაკლები ყურადღება ქონდა. გოგოებს და სამსნელოს სტაბსაც შენ. კი, აუცილებლად ეკუთვნით და იმედია
მალაღურაძე არის მთავარი და შკინინი ყავდათ. ეხლა დანარჩენები არ ვიცი, მაგრამ სხვა არის ეგორია. სათამაშო წონებში ეგენია, მარტო ეგორია. ხო და აუცილებლად ჭირდებათ ფინანსურად, როგორც პრემიები და რაღაცა დღიურიანი ზღაურები და დინაკრებში საკმაოდ კარგი პრემიებია, ხო ვიცით? ხო, ეგეთი თუ არა ყოველში უნდა დაუფასო აუცილებლად. ხო და თან ახლა გამოჩნდა რომ ცირე რესურსით, ხო, თუ ჩავდეს სწორად მიმართული რესურსი, შვიდკაც განვითარება შეიძლება და გოგოებს აქვთ ეს უნდა რომ კიდე მოუმატონ. ანუ საერთოდ ხუთი სპორტული გოგო რომ მოიყვანო თქვა თანქინა ფეხბურთიდან რაღაცა სხვადასხვა სპორტიდან. ფეხბურთი მაგ ფეხბურთელიც არის. ვის თან იქას თამაშობს, აქას თამაშობს. კიდე ერთი ორი რამდენიმე ეგეთ გოგო რო იპოვო რაგში ჩართო, ან ბავშვობიდან ცოტა გაზარდა, იმიტომ ეხა არიან გოგოები რომ ბავშვობიდან დადიან. გუნდებში თამაშობენ და ისინი რო უკეთ გაწვრთნა, უკვე შესაძლოა რომ ისეთ გუნდი ჩამოაყალიბო რომელიც ელიტაში თამაშობს და გეტყვი, აი თუნდაც რო აიღო, ხო, იქ ახლა საფრანგეთიდან რამდენიმე ის ქვეყანა თუ პირობითად ვამბობ, შვედეთი რო აიღო, ხო, ახლა საიდან ეყოლებათ სიტყვაზე, ახლა ჩვენი საწონა დონის წვენებიც ვერ ეყოლებათ, ხო, ანუ გვაქვს რაღაც უპირატესობები. კი, ახლა შკინინის დონის. ხო, შკინინი მალაღურაძე ახლა, ხო. მალაღურაძე წლებია ნაკრებთან ერთად არის და მთელი ეს პროგრესი მის ხელში არის. ხო, სად ქართულ დაგვიდა სად სიღოზე, ახლა შვედი წვენი მინ უნდა იყოს ახლა იქ, ხო, ანუ პირობითად შეიძლება ახლა გავიჩივა იქ ვიღაც ყავს ზელანდიელიან ვიღაცა, მაგრამ მოყვარული თავისთავად, მაგრამ ნუ მაინც ზელანდიაში მოყვარული ცოდნე. ხო, მოკეთ ძალიან დიდი შეგდადეს და და მადლობა ლევან ვერძელოს რომ ჩაფრინდა. ხო, ბუდაპეშტში. ბუდაპეშტში გოგოების გაახარა და ძალიან კარგი სურათები გადაიღო და ეს ემოციები რაც აუ ჩვენება მოიხინეს ყველაზე მეტად. ანუ როგორი მე კარგად არის აღმეჭილი და უნიშნელოვანესია რა ეს ამ დავალობალი. მე როიჩიტება ხო ჩემპიონი რომ ჩუმატარი და მეორე მესამე ადგილოსანი რომ ეგრე ვიყავით. ანუ შვედები ჩუმატი ხო და ჩვენები გადაიწეს. ხო, არა მაგარია. ძალიან ძალიან კარგი. მოკლედ რაღაცა ფანტასტიკური უკმეები გქონდა. იაპონიას მოუგეთ, 20 წლამდელები დარჩნენ თან რაღაცა ფანტასტიკური თამაში იყო. გულის გამხეთქავი, მაგრამ ფანტასტიკური შეთქავა სასწაულის შედეგი დადო თავიანთვის და ამ ჩვენი დონის ქვეყნისთვის და ელიტაში ავიდა. ეს რაღაც სამი დიდი გამარჯვება. ერთ უკმეებზე ქართული რაგბი ეხა ამით ნამდვილად არ არის განებიურებული რა. ამის გარდა იყო უცხო თამაშები. მოკლედ შევეხოთ. შევეხოთ, შევეხოთ. თავი თამაში რა თქმა უნდა იყო აფრიკა, ირლანდია და ნუ ესე თქვა აფრიკას, აი ბოლო წელს სადაც გაუმართლა და მოიგო ამ თამაში ის უკვე ის იღბალი დაკარგა რა. აი სოფლიოზე ერთი ქულიანი მოგებები აქ აღარ გაჩა. ხო, ანუ აქ მოსაგები იყო, მაგათ მოსაგები იყო და მაგრამ რა ვიცი, სასწაული არეკნები შეუგდო. ნუ ხო, ეგეთი ორი არეკნი ამ სიშორიდან თან ზედიზეთ, ხო? მან კიდე ვიტყვი რას, სექსტონმა ხო გაუტანა ბოლო წელს საფრანგეთში ერთი არეკნი, რაღაც 20-ზიანი შეტევა რო იყო. მაგრამ ეს მნიშვნელოვნად ბერვართული რაღაც გააკეთა და ნახე რატო ჯერთი სამხრეთ აფრიკაში უგო ფურთულია და უფრო პრესტიჟულია სამხრეთ აფრიკაში გამარჯვება, ხო? მეორე საფრანგეთისგან განსხვავებით ირლანდიის შეკინება იყო გამწყდარი, ანუ უკვე ჯახი აღარ უნდოდა. მაგიტომაც დაარტყამ. ხო, ანუ პირველი ეგრო იქ ჯერიდან განაახლეს ველუდან და წამოიღო წვიტა და აქაც უკვე ბოლო შეტევაში, აი ირლანდია ხო ფაზური შეტევის გუნდი, ანუ ზელანდიასთან სოფლიოზე ბოლომდე 20 ფაზა უტიეს იქ საფრანგეთთან. აქ უკვე იმდენად აბსთავეღერ ქონდათ, მოიგეს და უტი ერთი და ყველა გააკეთეს და ეგრევე გაუტანეს. ანუ იქ შანსი აღარ იყო ეჯახავათ რა იმათ და ამანში აქტორა და ძალიან დიდი ისტორია და ჩემთვის ამ სეის გამარჯვებული ირლანდია, იმიტომ რომ ერთი ბოლჯერ ბოლო თამაში მოუგო და გასვლაზე მოუგო აფრიკას და აფრიკელებს ეგ ეგზუმენ თავს რომ დამარცხდნენ ამ სერიაში. მე ვთქვი შოუ აფრიკელებს თან რა იყო ეს მთელი ნერატივი ამ თამაშის ყველაზე საინტერესო ტესტი ეს იყო ზაფხულის, რომ ირკვეოდა ვინ იყო პირველი და ბევრი დასხმა მიდიოდა ერთმანეთზე, ბევრი ბანტერი როგორც ქვია, რომ ეს ქიშპობა, რომ ჩვენ ვართ აფრიკელები ზახდნენ ირლანდელები, ჩვენ ვართ ვინ არის მსოფლიო ჩემპიონი გაიხსენეთ და ასე შემდეგ მეოთხე ფინალს ვერ გასცდენი ხართ, აქენა კიდე ირლანდია, ჩვენ 6-0 მოვიგეთ და რაღაც ხომ ხდი. მაგრამ აი ხა ჩაწყნარ და აი ვერიღებენ რა აფრიკელები ხმას. მიჩუმდნენ. კი, მიჩუმდნენ რა. და ნუ მართლა ესეც ასწავლე ტესტმაჩი იყო. თან ისიც არის გასთვალისწინებელი, რომ არ იყო ის ირლანდიის ასე ვთქვათ უძლიერეს შემადგენლობა რა. ხო, აქტად სამყარო მოთამაშე. გიბსონ პარკი 9 ნომერზე აკლად, რომელიც არის ამ ნაკრების სული და გულად აღიქმება, კვაჭი შინანი პირველ ტესტში დაემტრათ. გარდა მაგისა იყვნა კიდე რამდენი მოთამაშე, მაგალითად ჰანსენი და კინანი 15 ნომერი ბანდიაკი აკლდა ცენტრში კიდე ამ თამაშში და 15 ნომერზე ოსბორნი იდგა, რომელიც რავი ეხა ახალი გამოჩეკილი მოთამაშია და ძალიან კარგად ითამაშა. მეცომეწონა. რა ვიცი, ამის გარდა იყო ინგლისი ზელანდია, რომელიც კარგი საყურებელი თამაში გამოვიდა. მოიწვალა ზელანდიამ. რა ვიცი, მოხუცი ბარეტი აი რო შემოვიდა. ეგ რო არ შემოწული ხო შეტევას ვერ გააკეთა ზელანდია. ფეხის დარტყმებით სხვა ჩორის. ვეღარ დარბოდა უკვე. განმუხტა და შეტევაში მაგაც. შეტევაში წაიღო და რაღაც იქაც ვეღარ ბარეცი სტრაფები ქონდა ადრე, ეგ რო გაჭრიდა და ეხა უკვე
უკვე ასაც კი იძულა, მაგრამ იმდენად კლასიანია და იმდენად მაგარი. 2005 სოფლიოზე არისო რო ფინალში. ხო, არა, ნუ ჰარიკენში მაგას გარღვევებს გაკეთებული, სისტრაფია მართლა ქარიშხალია ტიპი ამ და ეხა უკვე მოთხოვდა რა უკვე ამ ნიწისა, რა ვიცი. ხო, ნუ აი სავია თამაშობდა ისე მაგრა. ზიანდეს იგივეა რაც არის რა, ანუ რაღაცა ჯარაფი გამოჩო. სამაგერო და ინგლის მა აი მარკო სმიტის ფეხი ძალიან კარგად გამოიყენა და თითქოს ეს სისტემები იცოდნენ თქვა ტელია ჰაერში ძლიერი არ არის და რაც კარგად დაგეგმილი თამაში ჰქონდა და დარჩნენ ბოლომდე ბრძოლაში. ხო, მაინც ზელანდია ასე ვიტყვი რომ მაინც უფრო დიდგორით მოიგო რა, იმიტომ რომ ახლა ზელანდია ძალიან დიდგორა გუნდია, არ ვიცი ფიქოს რომ მაგათ მარტო შეტევა აქვთ, თავგაწირვა აუ მაღლის დონეზე რა. ნუ შეტევაში ვეღარ ხნა ინგლისმა რა. ჩვენმა მომავალმა მეტოქემმა მოუგო ავსტრალია უელს ორი ტესტი და შემდეგ ეხა ჩვენ შეგხვდება ხო? ხო და გრასა მაგრამ შევეხოთ გადავიდეთ მაგ თემაზე. შმიტმა გააკეთა კომენტარი რომ ხი ადავარც საქართველოს და ხო ანუ შეთხოვით ვერ მოიგებდა ფუსტე გუნდი. ანანეს ქერცე არ აგვისრიალდეს ფეხი ამერეგეს და ამა. მე მე თომოა. ესე იგი და საინტერესო ინფორმაცია გამოიტანა სხვათაშორის ესე იგი როგორც ჩანს მან ისის რომ გადახალისდება შემოდგენლობა და ამ შემოდგენობით უკვე მეშინია იმიტომ რომ ამათო ჩვენ კარგად არ ვიცნობთო. რაღაცა იმის შეგზემა მოხსო შევა ფეხი აგვისრიალდესო. აი ხა სოფლიოზე მაგალითად აი ვიყავით რა თამაში რომ არა რაღაც ეგ ტაბუცაძის ვერ დადებული ლოდნინ ნაშვილის პასი ხა გჯობნე რა თქმა უნდა, მაგრამ ვიყავით რა თავაში, რა აი როგორ ამეიცი? იაპონიასთან. როგორც იაპონია გჯობდა, მაგრამ შენ მომეტი რა ჩაგივარდა მე რე. ფსიქოლოგიურად მოხვედი რაღაც დუხზე იმეზე და ამოქაჩე და მოიგე. ხო, ავსტრალიასთან. ეგრე იგივე შემო მომფთარი იყო ავსტრალიასთან. ის ერთი მომენტი. აი უელსთანაც ეგ იყო, რომ თითქოს გჯობნა, მაგრამ მე თამაში დაბრუნდეთ უელსთან და ნუ იქ საბედისწერო პასი და მე რე ჩამოვიშალეთ, ხო? იქ რო პირიქით ყოფილიყო ეს ერთი პასი, ხო, უკვე შეიძლებაოდა გადაგვეტეხა თამაში და ეგორივე ეგეთ თამაში იყო, მაგრამ ორივე წავაგეთ. ახალ ნახოთ რა იქნება რა. ფაქტია რომ იაპონიას მოუგეთ, ფაქტია რომ უკეთ ვითამაშებთ ვიდრე პირველად ფიჯისთან, ფაქტია რომ რაღაცა ქოქრელი მუშაობს გუნდთან და რაღაცა მოლი ამ ძალის მიერ თამაშობს. ხო, რაღაცას უმატებს რაღაცა პატარა დეტალებს და უკეთ იცნობს გუნდს და ფაქტია რომ არ უშინდება. რისკი იყო რაღაც ხრი მაინც ალანიის დაყენება 9 ნომრად და რაღაც ესეთ დეტალებს არ უშინდება და ხა თქვა თოდუას მაგერად ფთაზე აფციაური რომ დააყენოს არ გამიკვირდება სიტყვაზე ვიზახი რაღაცა. შევხედავთ რა, თავარია რომ ვითამაშოთ ეს თამაში, დრო წავაგოთ, არავინ არ დაძრახებს, მაგრამ რომ მოგეგოთ, ყველა ძალიან გაგვიხარდება და ეს რაღაცა მართლა აი უელს რომ მოუგეთ, ალბათ მაგას თუ შეედრებ, მაგაზე დიდი იქნება ბევრი ადამიანი. არა, ასე ავსტრალია უზი სოფლიო ჩემპიონია და ავსტრალია არის ოვალური ბურთის სახეობები რო ავიღოთ ჯამში, ხო? ყველაზე მაგარი ქვეყანა მაქვს. როგორ შეიძლება შეადარო უელს? ხო და თან რა არის ცირო ხარ რაც ნაწილობრივ ნახე საუკეთესო მომენტები და თამაში. ის ავსტრალია რაც არის ხო ეს ხა შეტევა, კარგი უნარები, მაღალი ბიჭები, ჩქარი ბექები უკან ახაზე ეხაც აუთ და პლუს ემატება რაღაცა ეს შმიტის პრაგმატიზმი და სახიფათო გუნდი არის ყოველ შემთხვევაში ისეთ გუნდია რომ უელ სახში მოუგო ორივე თამაში მარტივად და ხა ჩვენი დონის გუნდისთვის ძალიან დიდი ლუკმა არის რა. თან ეხა ჩვენ გავითვალისწინოთ ის რომ ჩვენი გუნდი ახლა ხელ მოგზაურობა იქ გადადი მე რე იქ გადადი ანუ ხედავთ რა ჩვენ იმას რო ხედავთ რომ ანუ ხა ჩვენებს რაც ავთ კაი მართლა იგივეს გავიმეორებ ნუ ეს ბიჭები რა ვიცი რატო არ ვიცი მე მაგალითად არ მაქვს სეგმენტები და მე შევა სადღაც თავი დამეზოგა რამხრივ ანუ თქვა არ ჩამოსულ რაღაც საფხულები დამესვენა და ფაქტია რომ ეს ბიჭები რატომღაც ჩამოდიან და აქ იკლავენ რა თავს და და მე ძალიან ბედნიერი ვარ მიხარია ხო და რახან ჩამოდიან და თავს იკლავენ და რაღაცა ვისურვოთ რომ რა ვიცი კი იქნება კიდე რამე გავარდეს ნო რა თქმა უნდა ავსტრალია ფავორიტია რა თქმა უნდა ძალიან მცირე შანსები გვაქვს გამარჯვების, მაგრამ ამ ბიჭებს დაუმტკიცებიათ, რომ აი მცირე შანსითაც მოუგიათ თუნდაც. აი ხლა ამ კვირაში, ამ კვირაში მცირეს ვერ ვიტყოდი, ნაკლები ანუ რაღაცა ფავორიტი იყო აშკარა იაპონია, მაგრამ რაღაც მიზერული შანსი არ ქონია, მაგრამ ხო თქვა თუნდაც უელში რო გასვლაზე მოგება, მაშინ მართლა ვინ წარმოიდგენდა რა, რომ აქ თამაშს მოვიგებდით და აი ესეც ძალიან რთული წარმოსადგენია, მაგრამ ცოტა იმედი ნამდვილად არის, შევხედოთ, როგორც მინიმუმ იმედი მაქვს, რომ კარგ თამაშს ვითამაშებთ რა. კი, კი. ასევე არის 20 ლამდე ლების თამაში იტალიასთან და მოკლედ შემდეგი ეპიზოდი ძალიან დატვირთული იქნება. ხო და ფაქტიურად შემოითქვას რომ ამით დასრულდება ზაფხული და სარაგბო ზაფხულის წელი. ზაფხული და ალბათ მერე სექტემბრიდან. აა შევხედოთ. განვახილოთ. კარგად ზანდებოდეთ, მადლობა მოსმენისთვის.